1 2 3 1 2 3 1 2 3 1 2 3 1 2 3 1 2 3 კარგია თქო კითხე რომ აცნობია კარგიაო ეკაცე 1 2 3 1 2 3 1 2 3 კაი ერთი გაფშო როგორ ერთი ის გატესტეს გაასწორეს იმაზე ერთი თარჯიმანისთვის ეხლა გადავამოწმე ანუ თარჯიმანი ამას გაიგონებს კი აბა ის დატესტეს და ორი უნდა გაიგოს მაინც აი ამ ხეთ კოსტუმიან კაცს კითხე ერთი
ერთი ჩაირთ. როგორია? აქ შრია. გამელაპარაკეთ. ეხა მესმის. შორიდან მოაქვს? მოგესალმებით ყველას. მადლობას მოგახსენებთ საქართველოს საგანმანათლებლო ტექნოლოგიების კონფერენციაზე მობრძანებისთვის, მონაწილეებს, მომხსენებლებს, სტუმრებს, სპონსორებს. წელს გვაქვს რიგით მეხუთე კონფერენცია და ალბათ სიმბოლურია, რომ ეს კონფერენცია მასწავლებლთა პროფესიული განვითარების ეროვნულ ცენტრში ტარდება. გვექნება და წინ გელოდება ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვანი სესიები. წლევანდელი ჩვენი კონფერენციის მიმართულება ძირითადად იქნება პროგრამირება, კოდინგი და რობოტიკა და დღეს და ხვალ პარალელური სესიების დროს მასწავლებლის მოხსენებებს მოისმენთ ძალიან საინტერესოს და მნიშვნელოვანს.
ასევე დღეს 4 საათზე გვექნება ტექნოლოგიების გამოფენა მეოთხე სართულზე და აქაც საგანმანათლებლო პროდუქტებს დაათვალიერებთ და გაეცნობით და ხვალ ტრადიციულად ასევე გვექნება დაჯილდოების ცერემონიალი. მინდა მადლობა გადაუხადო ჩვენ სპონსორებს, Microsoft და Liberty Bank-ს. Liberty Bank-ი დღეს ჩვენთან ერთად არ არის და ხვალ შემოგვიერთდება. ასევე მინდა დავაანონსო, რომ ხვალ Microsoft-მა ძალიან საინტერესო სესია მოგიმზადათ და ეს სესიები სამ პარალელურ სესიაზე გადავანაწილეთ ისე, რომ თითოეულ თქვენთაგანს გქონდეთ დასწრების საშუალება, ძირითადად იქნება სამუშაო შეხვედრა და განმეორებადი იქნება ეს. ეხლა მინდა ვთხოვო მასწავლებელთა პროფესიული განვითარების ეროვნული ცენტრის დირექტორს ბატონ ბერიკა შუკაკიძეს. გამარჯობა, კეთილი იყოს თქვენი მობრძანება ჩვენ ცენტრში. დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ჩვენს სტუმრებს, რომლებიც გვეწვიონ იტალიიდან და შორეული იაპონიიდან. ასევე მადლობა მინდა გითხრათ თქვენ ჩვენს პედაგოგებს, რომ შეწუხდით და მოხვედით დასვენების დღეს. ცოტა უადგილოც კი მეჩვენება, ეხლა მე საგანმანათლებლო სივრცეში ვისაუბრო ახალ ტექნოლოგიების მნიშვნელობაზე, იმიტომ რომ ეს არის ჩვენი დღევანდელობა და ეს არის ჩვენი მით უმეტეს ჩვენი ხვალინდელი დღე. პრემიერ-მინისტრს აქვს ძალიან კარგი და სწორი ხედვა, რომ საქართველოს მომავალი ეკონომიკური კეთილდღეობა დიდწილად იქნება დამოკიდებული ადამიანური კაპიტალის განვითარებაზე. ამიტომ ეს დავალება, ეს ხედვა დავალებად იქნა მიღებული ყოველი სამინისტროს მიერ და ჩვენი მინისტრის ფილოსოფიაც დიდწილად უკავშირდება ახალ ტექნოლოგიების განვითარებას და სასწავლო პროცესში მის ჩართულობას. ადამიანური კაპიტალი 21 საუკუნის დასაქმების ბაზრის მოთხოვნები ეს არის მჭიდრო კავშირში ახალ ტექნოლოგიებთან. ამიტომ ჩვენ რაც შეიძლება სწრაფად უნდა მოვახდინოთ რეაგირება ამ ახალ გამოწვევაზე, ამ ახალ დავალებაზე და საგანმანათლებლო პროცესში უფრო და უფრო მეტად უნდა იყოს წარმოდგენილი ახალი ტექნოლოგიები. თქვენ იცით ალბათ, რომ მიმდინარეობს ახლა განათლების რეფორმის მოდელი, დანერგვა 150.000 სკოლაში და ეს 150.000 სკოლაში ეს განათლების რეფორმის მოდელი დიდწილად არის დამოკიდებული ახალი ტექნოლოგიების საგანმანათლებლო პროცესში ჩართულობასთან. შემდგომ ჩვენ ეს პროექტი განივცობა საქართველოს 50, 100, მერე 300 და დაახლოებით 2020 წელს მოიცავს საქართველოს ყველა სკოლას და ყველა სკოლაში საგანმანათლებლო პროცესში ახალი ტექნოლოგიები მნიშვნელოვნად იქნება წარმოდგენილი. უფრო მეტიც ჩვენ ეხლა გვაქვს ურთიერთობა ესტონელ პარტნიორებთან, რომლებმაც წარმატებით დაიწყეს და განახორციელეს და სხვათა შორის ფინელ კოლეგებს უტარებენ დღეს ტრენინგს საგანმანათლებლო პროცესის დიჯიტალიზაციაში. ახალი ტექნოლოგიების ჩართულობა საგანმანათლებლო პროცესში ეს არის არა მარტო მთავრობის დავალება, არამედ ეს არის თანამედროვე ბავშვის მოთხოვნაც. თანამედროვე ახალგაზრდა ყოველად წარმოუდგენელია დღეს ახალი ტექნოლოგიების გარეშე და ხშირად მე მაგალითად ჩემი შვილების მაგალითზე შემიძლია გითხრათ, რომ ბევრად უკეთესად ერკვევიან ახალ ტექნოლოგიებში ვიდრე მე. ცოტა ესე იგი ციფრულად მოხუცი ვარ, მე მგონი მათთვის. ამიტომ ეს დაკვეთა და მათთვის საინტერესო გაკვეთილის ჩატარება ეს წარმოუდგენელია ახალი ტექნოლოგიების გარეშე. ჩვენ ხშირად ვამბობთ ხოლმე რა არის განათლების რეფორმა, 1000 გვარი განმარტება აქვს ამას, მაგრამ ჩემთვის არის ძალიან მარტივი, რომ ეს არის საინტერესო გაკვეთილი. განათლების რეფორმა არის იწყება და მთავრდება საინტერესო გაკვეთილით. თუ ჩვენ ვატარებთ საინტერესო გაკვეთილს, ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ განათლების რეფორმა წარმატებით დაინერგა. ვიმეორებ, რომ თანამედროვე ბავშვისთვის საინტერესო გაკვეთილი დღეს ახალი ტექნოლოგიების გარეშე არის წარმოუდგენელი. ამიტომ თქვენი როლი ამ საქმეში ძალიან დიდია. ჩვენი ცენტრის მხრივ რაც შეიძლება გითხრათ, ეს არის რომ ჩვენ ვცდილობთ და ჩვენი თანამშრომლები რომ მეტი და მეტი ინვესტირება მოვახდინოთ მომავალში და არა წარსულში. დღეს ეგრეთ წოდებული წიგნი, ქაღალდის წიგნი, ეს არის წარსული. ბუკლეტებიც კი არის წარსული. დღეს მომავალი არის ახალი ტექნოლოგია და ახალი ტექნოლოგიებით შექმნილი რესურსები. სასიამოვნო და წარმატებულ დღეს გისურვებთ.
და იმედია რომ ხვალინდელი დღე უფრო სამუშაო პროცესში უფრო მეტად საინტერესო იქნება თქვენთვის. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა მობრძანებისთვის. მადლობა. მინდა ვთხოვო მასწავლებელთა პროფესიული განვითარების ეროვნული ცენტრის დირექტორის მოადგილეს ქალბატონ მანანა რატიანს. მოგესალმებით ყველას, ჩვენ სტუმრებს, მასწავლებლებს პირველ რიგში და ასევე ჩვენ სტუმრებს მიხარია რომ ჩვენი კონფერენციას აქვს უკვე საერთაშორისო ფორმატი და არაერთი, თქვათ საერთაშორისო გამოცდილების გაზიარება მოხდება ამ ორი დღის მანძილზე. თუმცა, როდესაც საუბრობთ ჩვენ ყველანი ტექნოლოგიებზე და ტექნოლოგიების მნიშვნელობაზე, არაერთ ქვეყანაში გვინახავს, რომ ტექნოლოგიებს უყურებენ როგორც რაღაც საშიშ ტენდენციას და ეს არის მიმართული რაღაც ინფორმალური ჩვეული ტრადიციული გაკვეთილების წინააღმდეგ. ამის მაგალითი შეიძლება იყოს საფრანგეთი, რომელმაც აკრძალა მობილურების გამოყენება სკოლებში, მაგრამ მეორე ნაწილი ქვეყნებისა ხედავენ ტექნოლოგიებში ძალიან დიდ პერსპექტივას და მომავალს. ალბათ ჩვენ მეორე მათგანს მივეკუთვნებით, რადგან ამ კონფერენციას თუნდაც მართავთ. საინტერესოა ისიც, რომ არავისთვის სიახლე არ იქნება, რომ აი ეს დღეს უკვე ლაპარაკობენ მსოფლიოში მეოთხე ინდუსტრიულ რევოლუციაზე. და ეს მეოთხე ინდუსტრიული რევოლუცია არის ბევრად უფრო სწრაფად მოვიდა, ვიდრე მას ელოდნენ. თქვათ თუ კი ავიღებთ პირველ ინდუსტრიულ რევოლუციას, ის 100 წელი მიმდინარეობდა და ორთქლის ძრავების გამოყენებამ შესაძლებლობა გახადა, ამაშიც უამრავი ადამიანი საფრთხეს ხედავდა, იმიტომ რომ ბევრ ადამიანს მაშინდელი ჩვეული პროფესიების ჩამოართვა, ასე ვთქვათ, და დაიკავა ტექნოლოგიებმა მისი ადგილი. შემდეგ იყო ელექტრიფიკაციის ნაწილი და აქაც ვთქვათ ელექტრიფიკაციამ გამოიწვია ის, რომ ისევ და ისევ ვიღაცა ნაწილი ჩვეულ გარემოს მოაშორა, ვთქვათ, და უმუშევარი დარჩა. თუმცა ეს უმუშევრობა აღმოჩნდა შესაძლებლობა და არა საფრთხე მსოფლიოსათვის. შესაძლებლობა იმიტომ, რომ ადამიანების რესურსი გამოთავისუფლდა იმისათვის, რომ შექმნან რაღაც ახალი, იმისათვის, რომ შექმნან უფრო შემოქმედებითად მიუდგნენ საქმეს და პროგრესიც ბევრად უფრო ხილული გახდა. თუ პირველ ინდუსტრიულ რევოლუციას 100 წელზე მეტი დაჭირდა, მეორე უკვე 70 წლით შემოიფარგლა და გადავედით მესამეში, რაც იყო ეს დიჯიტალიზაცია, კომპიუტერები, ინტერნეტიზაცია, რაც მოხდა ვთქვათ მსოფლიოს მასშტაბით 70-იანი წლებიდან დაწყებული. ჩვენ საქართველოს მართალია ცოტა მოგვიანებით მიუერთდით ამ პროცესს, ჩვენი მდებარეობის და ჩვენი პოლიტიკური ვითარების გამო, მაგრამ მაინც მოვახერხეთ და დროულად ჩავერთვეთ ამ ყველაფერში. დღეს უკვე საუბარია იმაზე, რომ აღარ არის საკმარისი მხოლოდ კომპიუტერი, პროექტორი მქონდეს საკლასო ოთახში. დღეს უკვე ვსაუბრობთ მეოთხე ინდუსტრიულ რევოლუციაზე, რომელიც ბევრად უფრო ადრე მოვიდა და აქედან გამომდინარე მსოფლიო ეკონომიკური ფორუმი და სხვა საერთაშორისო ვთქვათ ძლიერი ორგანიზაციები საუბრობენ იმაზე, რომ რა მოხდება. არის ხოლმე ძალიან ხშირად ისეთ სტატიები, რომ აი ამ პროფესიას წაგვართმევენ, მათ შორის მასწავლებლებზეც ლაპარაკობენ, რომ აი ტექნოლოგია ჩაანაცვლებს მასწავლებლის პროფესიას, ხომ? სინამდვილეში რა ხდება? ხდება ის, რომ ჩვენთან მოსწავლე, რომელიც ვთქვათ წელს შევა სკოლაში 2018 წელს, ის სკოლას დაამთავრებს 30 წელს. ვიცით თუ არა როგორი გარემო გვექნება 2030 წელს. სავარაუდოდ ზუსტად არ ვიცით. ვიცით რომ ბევრად უფრო პროგრესული იქნება, ბევრად უფრო ტექნოლოგიებზე დაფუძნებული იქნება, მაგრამ ჩვენ არ ვიცით რა პროფესიები იქნება საჭირო ამისათვის და სკოლას შესაბამისად განათლების სისტემა არის სერიოზული გამოწვევის წინაშე დგას. რა არის ის კომპეტენციები, რაც უნდა მივცეთ ჩვენ მოსწავლეებს იმისათვის, რომ ისინი იყვნენ წარმატებულები, თუნდაც იმ უცნობ გარემოში, რომელიც მათ ექნებათ, როდესაც სკოლას დაამთავრებენ. და სწორედ აქედან გამომდინარე, რაც არ უნდა ვნახოთ, თუ კი აქამდე ადამიანი კონკურენციას უწევდა სხვა ადამიანს, ჯერ ქვეყნის მასშტაბით, მერე გლობალიზაციამ გამოიწვია ის, რომ საერთაშორისო მასშტაბით, დღევანდელ დღეს მომავალ შრომის ბაზარზე გასულ ადამიანს კონკურენცია მოუწევს ტექნოლოგიებთანაც. ამიტომ რა არის ის უნიკალური, რაც ადამიანს გააჩნია და რისი ჩანაცვლებას დღეს, ვთქვათ, ვერ შეიძლება მოხერხდეს ტექნოლოგიებით. ეს რა თქმა უნდა არის შემოქმედებითი უნარები, ეს არის სოციალური უნარები, რაც ჩვენ აუცილებლად გვჭირდება, ეს არის თანამშრომლობა და რა უნდა გააკეთოს ამისათვის განათლების სისტემამ. რა თქმა უნდა, საკლასო ოთახი და მასწავლებელი ცარცით ხელში
დღევანდელ დღეს არ არის ვთქვათ ისეთი აუცილებლობა, როგორც ეს შეიძლება ადრე იყო და ამ ფორმით ხდებოდა გადაცემა. ჩვენ დღეს გვექნება ძალიან საინტერესო პროექტის წარდგინება, სადაც სასწავლო გარემო უკვე არის ქსელური, სასწავლო გარემოში უკვე მონაწილეობენ მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნების გარემო და ამ სასწავლო პროცესს ფასილიტაციას უწევს უკვე თვითონ მოსწავლეები უწევენ ამას ფასილიტაციას. როგორ შეიძლება ეს მოხდეს, რა თქმა უნდა, ტექნოლოგიების დახმარებით. რა შეიძლება ჩვენ გავაკეთოთ? ალბათ ის აუცილებელი უნარი, რაც ჩვენ მოსწავლეებს უნდა მივცეთ, აი ამ სწრაფად ცვალებად გარემოში არის, რომ მათ ვასწავლოთ სწავლის სწავლა. ანუ მათ მომავალში შეძლონ, როგორც არ უნდა შეიცვალონ გარემო, შეიცვალოს გარემო, ამ გარემოში შეძლონ იმ საჭირო ცოდნის და უნარების დროულად ათვისება, რომ მათ არ დაკარგონ თავიანთი ნიშა ჩვეულებრივ აი ამ გლობალურ სამყაროში. ასე რომ მე მგონია ეს ყველაფერი არის საფიქრალი იმაზე, რომ რას ვასწავლით, როგორ ვასწავლით, ვისთვის ვასწავლით და აუცილებლად ნებისმიერ საგანში ჩვენთან ჯერ კიდევ სასწავლო პროცესი დაყოფილია საგნებად, ხომ? და ყველა მასწავლებელი მიიჩნევს აუცილებლად, რომ მე თუ შევდივარ და ვასწავლი გეოგრაფიას, იყოს ჩემი მოსწავლე ძლიერი. მაგრამ ამავდროულად უნდა დავფიქრდეთ, გეოგრაფიას გეოგრაფიისთვის ვასწავლით თუ გეოგრაფიას ვასწავლით მომავლისათვის. და რა თქმა უნდა, თუ კი ჩვენ ამაზე ყველაფერზე ვიფიქრებთ, თუ კი ჩვენ მოსწავლეებს აღჭურავთ იმ უნარებით, რაც აუცილებლად დაჭირდებათ სამომავლოდ, მაშინ ისინი მიიჩნევენ, რომ სასწავლო პროცესი არის აუცილებელი, არის მათთვის მნიშვნელოვანი და ეს არ არის დროის კარგვა. მოსწავლეებს რო კითხავენ, რომ რას აკეთებდი სკოლაში და არაფერს პასუხი არ უნდა იყოს. მათ უნდა თქვან, რომ რას აკეთებდი სკოლაში და სწავლობდი ძალიან საინტერესო რაღაცას, ან ვაკეთებდი საინტერესო პროექტს. აი ეს ყველაფერი მე გამორთე? რა საინტერესოა. ვერ მივხვდი როდის. კი ბატონო და ალბათ ამის გაგრძელება ყველაფრის იქნება სწორედ ის პროექტი, რომელსაც ახლა წარმოადგენს ჩვენი სტუმარი და მოხარული ვარ, რომ თქვენ ჩვენთან ერთად ახართ, იუმიკო მორი, რომელიც არის პროექტ პანგეას პრეზიდენტი და შესაბამისად ჩვენს ქვეყანას, ჩვენ გავიცანით ის სეულში, კორეაში, როდესაც ვიმყოფებოდით და მოხარული ვარ, რომ ამ პროექტმა გაგრძელება პოვა, ჩვენ აღმოვაჩინეთ სკოლა, რომელიც დაინტერესდა ამ პროექტით, ჩვენი მოსწავლეები იყვნენ ჩასულები იაპონიაში და დღეს უკვე შესაძლებლობა აქვთ მათ, რომ მათ პროექტზე გესაუბრონ, როგორც ერთ-ერთ ყველაზე წარმატებულზე, ასე რომ იუმი, გთხოვთ, მობრძანდეთ. Hello. Gamarchoba. My name is Yumiko Mori. People call me Yumi. This is my second time to come here and speak in front of teachers in Georgia. Thank you. And I should use this. I enjoy being in Georgia so much last time. I made a promise here last year. I will launch Project Pangea in Georgia, which I kept my promise, and I started and launched Pangea project in Tbilisi, school number 123 this week.
So I will talk slowly so my translator can translate it correctly. So today I'm going to talk to you about the project we launched. I don't know how many of you were here last year to hear my presentation. Some of them may not have heard. So first, I'd like to show you a short video to present what we do. My title for today's presentation is SDGs. Everyone knows now SDGs, Sustainable Development Goals, now posted by United Nations and UNESCO. SDGs 4.7 stand for Global Citizenship Education. And Pangea, before these SDGs were announced, we thought this GCD is very important and had been doing this now for 16 years. So I'm going to show you the short video. Sound is not here. Maybe I can explain. Oh, sorry. So I started my project after 9/11, September 11, because I was in the United States. I had my airplane ticket booked on the flight, which crashed in the Pennsylvania. I canceled it only 3 days before because I had another appointment. So me and Toshi here sort of started to think about a project for children between 9 and 15-year-old, so they will have their own skills to be able to connect with the people from the different culture and language and different parts of the world, so they can communicate and collaborate together without killing each other. So I know today's world, you know, people are trying to build walls all over, all around their countries. Wars. But I think we also know wars, building the walls does not solve all the problems. Pangea has been trying to build the bridges for children. So there are many issues we cannot solve now, but I hope the next generation have skills so they can find the answer together with the different cultures. They find the solution to overcome, as we have problems posted on SDGs, such as poverty, such as global warming. All these issues are not for the one country's problem.
it is a problem for all of us. So through Pangea, we are trying to give the education for children so they can collaborate together, is what we are trying to do. I'm sorry I don't have a sound, but this is the activity that we run now in Japan, Cambodia, we've run in Korea, Malaysia, and now in Georgia. And there will be one in France. US will be starting maybe after 1 year. They had approached us. And there are countries like Bhutan, Kazakhstan, who like to join this. But I made Georgia the first place to start this year because I came here last year and I just love this country. Okay, so let me go on. Let me see. So people ask me, what's Pangea means? Pangea means before we have this big continent like Eurasia, Africa, America, 5 big continents used to be one big continent. That name is Pangea. I named it not to believe that everyone thinks the same way. That's impossible. We all think different ways. We all have different cultures, religions, languages. So it's okay for everyone to believe what they want to believe. But I wanted to create a platform on the internet so they can communicate freely as if they were on the same continent. That's why I named it Pangea. So I mentioned it. I was at the MIT, Massachusetts Institute of Technology's Media Lab. I studied education, but also children's psychology. And then I was a toy developer. For those of you who may have traveled in Europe, may have heard Tommy toys. I used to work and make toys for children, but after that, I joined the Media Lab to make the smart toys. Okay, so after 9/11, we started this, and at the same time, UNESCO talked about respecting cultural diversity, which I very much agree with the cultural diversity. So our mission is fostering personal bond using ICT. So what that means is that, let's say, we do have lots of earthquakes in Japan. If Georgian children participating Pangea, they hear there was a big earthquake in Japan, what would happen is that maybe before, big earthquake in Japan, and then they forget it. But now, those children who join the program, when something like that happens, they think of someone who they get connected on the Pangea program and start thinking, is he or she okay? It becomes more a personal issue. We believe that having the interest and the curiosity about the other people is the starting of the good communications,
And we are trying to foster that without really meeting directly. So we are trying to break barriers, languages, distance, and background. For example, you are listening my speech through the simultaneous translation, thank God. And without it, you probably won't understand what I'm talking here. So because this center is great to have simultaneous translation, that's great. You can all understand what I'm talking about. But to think about every school in Georgia to have a simultaneous translator like him, I think you need a lot of budget. And you have to wait for him to come to school, maybe for 2 years before you get the next round. So we trying to solve it by developing system for children to be able to communicate the different languages, which I will show you later. And the peace engineering, we call it, because there are many budget going in the military expense. I just felt, wouldn't that be nice if 0.1% of the budget goes into peace building? But that does not happen very often. And also, there are not enough place for engineers to volunteer their skills to sort of for the peace building. So Pangea decided to become the platform for such people to volunteer their skills to program and creating a software to help building this platform. So, I know you don't like reading these English letters, so I will not go through everything. So we do have these locations as we started in Tbilisi, Kyoto, Tokyo, Nairobi, and also Kisumu in Kenya will start next month, Cambodia, Malaysia, Vienna, Seoul, Korea. So, program now tested and run. I have now over 10,000 children participated. I guarantee children will have great time. I think they can tell us how it was, their experience was this week. Okay. And we have, this is a 15-year anniversary. Now will be 16 year. And we are ready to roll out this program around the world now. What we are trying is when people build in a wall, we are trying to break in a wall, because when you have the wall in between the people with the different languages, you really have no idea what's going on the other side of the wall. So with Pangea, these bricks, we have the same kind of activity which they understand what the other parties are doing. We also create this software that they can use to communicate using pictogram and the machine translations. And we have the big museum called Pangeam, where they can show their works. It could be the video clip, it could be Georgian dance, it could be the singing. All these things can be displayed on Pangeam, and children can comment each other. Okay. This is the result of the children who, Korean children who participated Pangea.
You know, Korean and the Japan, sometimes for adults, they don't get along because of this historical thing about war. For my generation, which the no war has happened in Japan in the last over 70 years, really don't know much about it, but there are still the hatred amongst the Korean and the Japanese for older generations, sometimes the younger generation too. So before we started our program, there were only 8% of Korean who said like Japanese, sort of like it was only 18%, neutral, being polite, sort of hate, 24%. As you see it here, strongly like, now increased from 8% to 34%, sort of like is now 18 to 36. So liking is now become 70%, which is a quite drastic difference. Why that changes? They understand. I don't like maybe Japanese because they did something terrible historically, but after Pangea, they say, oh, children are all the same, similar. We like same thing. They are very nice children. So what they have learned before may not sometimes not true for children they figure out. So this drastic change have happened. And this is about our NPO. We have over 300 volunteers, youth participant now over 10,000. We have run over 700 activities. And we were selected as a best practice in the UNESCO's Global Citizenship Education, SDGs 4.7. So, I like to talk to you about this amazing Georgia. It's truly beautiful country, full of unspoiled architectures. Tourism already sort of growing, but it definitely can be much, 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 much bigger, 10 times bigger for sure. Our city, Kyoto, is an ancient city. We have about 50 million people, the tourists, coming every year, when the city has about 4 million. So more than 10 times people visiting. So think of that in the scale of Georgia. You are bigger and you are better. And this country is so safe, very safe. I can walk outside when I was hungry at night. At 11 o'clock, I go to cafe and grab something to eat. It's okay. I work in a country like Kenya, where I've been told, do not walk outside on the street, even during the daytime. Take the car. Can you imagine? So I was so used to, in Kenya, I come here, so safe. And you don't realize how special that is. And people are so nice, full of hospitality. Every day I go to school, somebody bring me some food, fruit, the bottle of homemade wine. Now I have a 4 bottle, still untouched when I finished 2 bottles. So,
And the food, of course, is the best. I travel many places, but I know he's from Italy, but I actually like Georgian food better than Italian food. Before that, the Italian food was the best. So, also, I don't see bullying in schools. That's another special thing. Teachers and students have very nice communications and relationship. These children, very, very natural. Of course, some boys for 12, 13, 14, they want to sort of behave tough, but they still are nice. If I ask something, very friendly, speak to me. And you don't know how special that is. All the countries, Japan, Korea, China, I think, Asian countries, all have a headache about this school bullying issue. We do have lots of children who lose their lives, kill themselves because from the bullying. And as I come here, said, do you have bullying? I talked to many children. They said, what? No. And so I've asked maybe 10 different children, and they all said no. So must be your school is special, or the whole school in Georgia is sort of don't have such things as bullying. That's very special. Okay. Great schools. I can talk forever about this. ICT education, now I know you put a lot of equipment and teachers come here to learn about ICT. That's great. I think many teachers in Japan, we have computers, we have electrical whiteboard, but the teachers so busy have to take care of this bullying issue, also deal with these parents who are always complaining about school. They don't have time to learn about this ICT sometimes. But I think with the teachers here, with the passions, things are going well. And you also have these traditional things like dance and songs, which I enjoy. You know, having new things and old things together in a good balance is very tough. Sometimes you go too fast. You dump everything what was good in the past. You can keep something good. You can bring these things on the ICT to show these wonderful dances on the platform too. And the children can learn how to edit, use computers to make the beautiful presentations using ICT. So I really don't have much suggestions, but maybe one thing is children like playing games here. They play a lot of games, they said. Okay. What I've been telling them, let them be the one who make their own game. Not the one to just playing the game other people play. To have your own power to make your own games, your own software, it actually reflects your ideas of how to create any tasks. And so ICT for X. Purpose is not ICT. Why you use ICT? For what? For what you want to introduce this beautiful country to the world, you use ICT? Yes. You use ICT in education so they can learn it better and more in an entertaining way? Yes. But so ICT is not the end. It's just the ways we use it. And that's active learning. So get their hands on,
don't make everything black box. Computer is sort of black box. You don't know how it works because it's so complicated. You have a PlayStation, it breaks. You don't think about fixing by yourself. Maybe all times, if the clock breaks, you open the old clock, try to fix yourself. Maybe it didn't get fixed, but you still think the mechanism of it. With ICT, there's so many things you can't see, but you can teach them that they start understanding the mechanism of ICT, so they won't be just playing the things that others make, but they will be the one who make the game. So another thing is collaborators in a global scale. That's one great thing I think Georgian education can do. And I wrote Kissy because that's what I do. And I invited two students who are here today to share their experience and their teacher who can talk about their experience. Thank you. თბილისის 123 სკოლის გუნდის ვიზიტი იაპონიაში მართლაც ძალიან მნიშვნელოვანი და შთამბეჭდავი იყო რამდენიმე თვალსაზრისით. პირველი ეს არის ტექნოლოგიების გამოყენება და მინდა აღვნიშნო, რომ მათი მთავარი ამოცანა იყო მეგობრული ტექნოლოგიების სახელით სხვადასხვა ტექნოლოგიების სასწავლო პროცესში უზრუნველ გამოყენება. ჩვენი სკოლის მთავარი მიმართულება ეს არის განათლება ფურცლის გარეშე და აქედან გამომდინარე კიდევ უფრო მნიშვნელოვნად მიგვაჩნია ამ პროექტში მონაწილეობა და გვიხარია, რომ დღევანდელ დღეს თბილისსა და ტოკიოს შორის პირდაპირ ჩართვა მიმდინარეობს, რომელსაც სამწუხაროდ ჩვენ ვესწრებთ, მაგრამ თქვენთან ერთად ვარ და გვიხარია ამასთან დაკავშირებით რომ საუბრობთ. მინდა გითხრათ, რომ მეგობრული ტექნოლოგიები, პანგეას, ქსელი უზრუნველყოფს მოსწავლეების თანამშრომლობით და კოლაბორაციული უნარებით აღჭურვას და რაც ყველაზე მთავარია, ისინი 7 ქვეყნის სხვადასხვა თანატოლთან მათთვის მისაღებენაზე ახერხებენ კომუნიკაციას. მეორე მნიშვნელოვანი კომპეტენცია ეს არის ინტერკულტურული კომპეტენციები, რაც ფიქრობ დღევანდელ დღეს გლობალიზაციის პირობებში კიდევ უფრო მნიშვნელოვანია, ვინაიდან ისინი ეჩვევიან სხვადასხვა კულტურების პატივისცემას, შეძლებენ სხვადასხვა კულტურის კიდევ უფრო სიღრმისეულად შესწავლას, ვითარდებათ კომუნიკაციური უნარჩვევები, გუნდში თანამშრომლობითი უნარჩვევები და ვფიქრობ, ჩვენი საქართველოს და მე შემიძლია თავად ვთქვა, ჩემი მოსწავლეები ნამდვილად შეძლებენ საკუთარი სიტყვის თქმას იმ გლობალური პრობლემების გადაჭრის მუშაობაში, რომლის წინაშეც დღეს ჩვენი მსოფლიო დგას. არ შემიძლია არ მოვიწიო ჩემი მოსწავლეები თამუდან და დიკა, რომლებიც კიდევ უფრო საინტერესოდ მოგიყვებიან საკუთარ გამოცდილებას. მოგესალმებით. დავიწყებ იმით, რომ ჩემთვის ძალიან დიდი გამოწვევა და ბევრის მომცემი იყო ეს პროექტი. აქვე შემიძლია ვთქვა ისიც, რომ იაპონია ამომავალი მზის ქვეყანაა, ჩემი ერთ-ერთი საოცნებო ქვეყანა იყო და მადლობელი ვარ იმით, რომ მოვხდი პროექტ პანგეაში. პირველ რიგში ვიტყვი იმას, რომ პროექტმა ძალიან დიდი мотиваცია გამიღვიძა სწავლისადმი. როდესაც გავიგე, რომ იაპონიაში მივდიოდი, ძალიან გამიხარდა ის, რომ პირველ რიგში ჩემს საოცნებო ქვეყანას დავათვალიერებდი, ის რომ შევიზენდი ახალ მეგობრებს, ის რომ გავიმყარებდი ინგლისური ენის ცოდნას. პანგე აღმოჩნდა პროექტი, სადაც ადგილი არ აქვს ბულინგს, ბოროტებას. აქ პირველ რიგში გათვალისწინებულია ბავშვის უსაფრთხო და კეთილი გარემო. პანგე არის პროექტი, სადაც ახლა შეძენილ უცხოელ მეგობრებს თავისუფლად შეგიძლია გაუზიარო შენი აზრები, საკუთარი მიზნები და დაამყარო მათთან მჭიდრო კავშირი. პროექტის მიმდინარე პროცესში ჩვენ ჯგუფურად მუშაობდით ანიმაციის შექმნაზე. ვითვალისწინებდით ერთმანეთის რჩევებს და პატივისცემდით ერთმანეთის აზრს. ძალიან მომეწონა ისიც, რომ ყოველი დღის ბოლოს თვითონული ჩვენგანი ყველას წინაშე ვსაუბრობდით ჩვენს ემოციებზე. თუ რა გავიგე ახალი, შევიძინე თუ არა ახალი მეგობრები, ვარ თუ არა კმაყოფილი ამ პროექტით, ან თუნდაც რაიმე სახის პრობლემა ხომ არ მაქვს მიმდინარე პროცესში და ასე შემდეგ. ასეთი პროექტები ნამდვილად საჭიროა ბავშვის ზოგადი განვითარებისთვის. მსგავსი პროექტები ბავშვს ინტელექტს უმაღლებს და დამოუკიდებელ ცხოვრებას ასწავლის. აძლევს უნარჩვევების განვითარების საშუალებას და მათ ცხოვრებას მრავალფეროვანს ხდის.
პროექტი პანგია მართლაც ნაყოფიერი გამოდგა. კარგი იქნება რომ ასეთი ამ მსგავსი პროექტები ხშირად ჩატარდეს საქართველოს მონაწილეობით. ვიმედოვნებ ეს არის მხოლოდ დასაწყისი და წინ ძალიან დიდი წარმატებები გველოდება. მადლობა. პირველ რიგში მოგესალმებით. სიმართლე გითხრათ, არც კი ვიცი საიდან დავიწყო, ან როგორ გამოვხატო ჩემი გრძნობები, როდესაც პანგეაზე და იმ ბანაკზე მიწევს საუბარი, რომელმაც სულ რაღაც ერთი კვირის განმავლობაში უამრავი შესაძლებლობა მომცა და ძალიან ბევრი რამ ასწავლა. რაც შეეხება იქ გატარებულ დროს, ყოველს მოგეხსენებათ თუ როგორი საოცარი კულტურის მატარებელი არის იაპონია, როგორი ინოვაციური ქვეყანა არის და ძალიან მადლობელი ვარ, რომ იქ მოვხვდი და მომეცა იმის შესაძლებლობა, რომ ეს ყველაფერი ჩემი თვალით მენახა. იაპონიაში მე გავიცანი 6 სრულიად სხვადასხვა ბავშვების 6 სრულიად სხვადასხვა ქვეყნიდან და მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ სრულიად სხვადასხვა კულტურა გვქონდა, ვსაუბრობდით განსხვავებულ ენებზე, ამას მაინც არ შეუქმნია თუნდაც მცირედი დაბრკოლება, რომ ჩვენ ვერ გავგვეცნო ერთმანეთი, ვერ დამეგობრებულიყავით და ამას მოწმობს ისიც, რომ მე დღეს ძალიან ბევრ მათგანთან მაქვს ურთიერთობა. რაც შეეხება პროგრამას, უნდა შეგვექმნა ანიმაცია მსოფლიოში არსებულ პრობლემებზე, რაც სამწუხაროდ ძალიან მრავლად არის მოდებული დედამიწას. როგორც უკვე ვთქვი, ჩვენ არ გვქონია ენის ბარიერი, მით უმეტეს თუ გავითვალისწინებთ იმათაც, რომ ჩვენ ხელმძღვანელობთ მათი არ შექმნილი პროგრამით, რომელიც ეგრეთ წოდებულ ჩატში დაწერილ ინფორმაციას თითოეული ჩვენგანის ენაზე თარგმნიდა, იქნებოდა ეს ინგლისური, ქართული, იაპონური და ასე შემდეგ. ყველაზე მთავარი არის ის, რომ მე ჩემით გამოვცადე და დავწმუნდი იმაში, რომ არ აქვს მნიშვნელობა მართლაც რომელი მსოფლიოს რომელი კუთხიდან ვართ, თუ ჩვენ გავერთიანდებით და დავეხმარებით ერთმანეთს, ვერავინ და ვერაფერი ვერ შეგვიშლის ხელს იმაში, რომ აღმოფხვრათ ეს პრობლემები. მადლობა ყურადღებისთვის. Does it has a sound? Sound? No, yes. If you have sound. No sound. No. I am trying to show you the video of this Kyoto International Intercultural Summer School for Youth. It went black. That's Nika.
So what we did was we tried to learn about SDGs, and 5 teams, with each team have at least 3 to 4 different languages. Children communicate using this multilingual communication platform, which shows Georgian, Khmer, Swahili, Japanese, I forgot what was the name of the language from Bhutan, and Kazakhstan, the Russian, I think, language they understood. So using this collaboration platform, Pangea developed ourselves. They can discuss each other about the topic and decide what will be the storyline. You can imagine that's quite difficult to discuss with 4 different languages. Many of them didn't speak English. So, but still, this video is one of the team. They have won the award in the Peace Film Festival this year for this production of a clay animation movie. For each movie, children have taken a photo, about 800 of them, to create 2 minutes to 3 minutes clay animation. And actually, the NICA's group was selected the topic for global warming. And another group have picked up the issue for school bullying. Another group dealt with food issue. Okay, so each group had their own concern to solve with. I have looked at these 5 videos over and over, and last month I noticed great thing from these 5 animation, which was at the end all the issues they dealt with this global problem, their conclusion reached this thing. We have to learn how to share. It's so simple, but adult has not come to this conclusion yet, because some people want to have more. But children, when they come from both developed and developing country together, to take everyone's sides and think of it together, these children came to this conclusion that we have to learn how to share these resources, also this beautiful environment. It's not just for 1 people or 10 people or a group of people. It belongs to the earth, and we all have to treasure it. That was the conclusion they found with this clay animation. So I'm learning a lot from this international group of children, and I wish you also have some opportunity to join Pangea, maybe with the Kisi, which I will have it every year in Japan. I have been asked by Kazakhstan, Yumi, why don't you do Kisi in Kazakhstan, since they start with K, okay? But I think next year we have it in Osaka,
It's already decided. And I am sure I will have some children to use at least from Georgia again, like the Tamu and Nika did this year. So please keep your eyes on what we do in school 1, 2, 3. Something exciting is happening. And if you have opportunity, please visit their activity. Today, right now, in Tbilisi 1, 2, 3, they are connecting activity with Tokyo, Japan, just right now. So they are practicing the greeting here in Japanese in Georgia, but the Japanese children also practicing gamarchoba, okay, and they're introducing themselves, and they're playing games together. So let us know, let Marika, Manana know if you are interested in participating such activities. I would like to start not just one school, but more school. And for that, I will seek some funding from the maybe JICA, which we got some funding from JICA for Kenya project. It would be nice to start something in Georgia, if you want to do this kind of program in Georgia. Okay, so thank you very much for having me this year again, and I hope to see you again maybe next year too. Thank you. შემდეგი ჩვენი მომხსენებელი გახლავთ სტუმარი იტალიიდან ბატონი მარკო გუაზეტი. Please. Thank you, Yumiko, for the great presentation. Actually, thank you for a good challenge on the food side. It's my first time in Georgia, and I have to say the food are amazing, really, really good. And but I would like to invite you in Italy as well to try ours. So, good morning, everybody. My name is Marco. Marco is enough. The surname is already too difficult for Italian person. So, and I would like to say thank you. To be here today to speak in front of you and to have the chance to talk about technology in the school. And my first slide is pretty strange, actually. I'm talking about technology and there are books, right? So probably we can start from books. And I start to make this presentation from books. And after that, I try to collect videos, talk with people, and put some hands-on on some technology to build my asset and collect everything in one presentation. So I think that could be a good example, actually, on the way to introduce the technology. And the first things, I hope the videos are working because I have a lot of video, because instead of talking myself, I prepare video. I would like to introduce you a video regarding a vision of schools coming from the industry. So what the industry is expecting from the students that are finishing school, right? What kind of skill they are looking for. I pray and launch the video. Up. It looks like internet connection is not working. Check here. Which one is? Those videos are coming directly from YouTube. You can search and you can find it. By the way, we are going to share the presentation. It's just a link. And you can see.
Okay, just a second, put the subtitle in Georgian. Subtitle. Subtitle to translate. So, give me a second. Okay, let's go. Actually, the audio is not working. They're underemployed a year after they graduate. We have a real problem today with the relevance of the experience for many of our students. It's not directly tied to the learner's professional and personal aspirations. There are millions of children in school, but they're not learning. One of the biggest opportunities in education over the next 5 to 10 years is the changes in delivery that we've seen, where every individual will be able to access individualized education for them without relying on traditional institutions. So really it's up to the individual to frame their own education now. The student too often is the last constituent that's taken into account. There's such a strong emphasis on teaching to the test that some of these softer skills, which are foundational for success on the test, are seen as somehow less important. If we look at the skills gap, the kinds of things that employers are looking for is the ability to collaborate. Many technologies are meant to teach using a cognitive approach. Increasingly, we're seeing technologies that also focus on socio-emotional skills. These are really different character-based skills and traits that are oftentimes hard to quantify. The New Vision for Education project really is helping to shine a light on the soft skills that are needed for development of students across the world. Figure out how these skills are measured, how they're taught, and different ways we can use technology to develop them. There's part of knowledge that you cannot actually put in digital format because it will be part of the learning process of meeting someone. And that part will be the one that will differentiate you from other people. Children learn better when they learn with a peer with whom they're friends. I'm interested in technology that makes a bond with students and that uses that social bond to improve the educational atmosphere. There's narrative, there's multimedia, there are interactive capabilities, there's assessment. The question today is how do we use all this available knowledge to develop new ventures and to create new jobs? What we are doing now in Brazil is going to the human resource department, the companies, so we can matchmaking with the course that we provide, like how to work in groups, creativity, project management, soft skills. What we'd really like to see in the future is a change not just from the employer, but from almost every stakeholder in education, where it's not the degree or where the knowledge was obtained that matters, but it's the skill level and those particular skills that were obtained and the way that students showed those skills. It will require the collaboration and partnership by all the stakeholders. That only is possible with a very powerful leadership. Enabling more students to go through higher education is just a social benefit that's incredibly important. The new generation will be much smarter. Yeah, as you can see here, we are not talking about technology itself, but skills, right? What kind of skills do they need, the student? So here you see some words that are coming from this video. So digital, soft skills, creativity, and checking again from the industry. I found this guy, that is Jack Ma, was a CEO from Alibaba, talking in front of the people and saying things coming from the industry, really, really interesting. Again, let me put the subtitle, because these here. I like this guy. The AI is going to change the world in next 10, 20 years. It's going to be shocking. This is why I think government, private sectors, young people, everybody should get ready for that. This is like the third technology revolution. It's going to take away a lot of jobs, the way we think, the way we do. As I said, unfortunately, it's coming. Fortunately, it's a challenge to anybody. Everybody is new. So I said the bad news is something bad is coming.
Good news is everybody's saying the bad news. So if you start to challenge it, it's good. But one thing I would say that I agree with Prime Minister. I really admire vision, because education is the key. Don't try to compete with machines who is hardworking. Don't try to compete with machine who is smarter. Machine will be smarter than us. But we have to teach our kids. We have to change the way we teach our kids. If we want to teach our kids the way we taught in the past 100 years, we will make our kids lose the jobs. So we should teach our kids things focused on how to be creative, how to be innovative, how to be constructive. This is very important. For us, people sitting in this room, for the next 10, 20 years, no matter what happens, we are okay. We know how to survive because we got with something. But our kids may have problems. So I would say artificial intelligence is going to create more jobs, high paid, but much different skills as we been in the past 30 years. And I would say that let our kids to learn 3 Qs. They should have the EQ, how to work with the people. I don't think the machine will have a better EQ than us. We should having the good LQ, IQ, which is okay, intelligence. But we should also focus on making our kids to have more LQ, the Q of love. You have to work with the other people. You have to team up with the people. These are the things. I would say machine will be smarter, but human being will always win. Machine will never be able to control human being, because human being will have value, we have a mission, and we have a religion, we have a belief. Machine will not have it. In this way, don't worry too much, embrace it, and we'll control it. I don't know you, but I totally agree with this kind of conversation. So, and it's going to be a big challenge for everybody. Don't think that it's only you in Georgia or you in your class. Everybody around the world are facing the same challenge, right? So that's the reason why it's a huge opportunity. It's a fantastic opportunity for your student if you start to engage in the right way and develop the right skills for the future of the student. So what kind of skill, because we talk in general, right? What kind of skill do we need actually for the student? I mean, the left side here is your job, right? Talking, explaining, science, math, whatever is part of your knowledge. The right side is part of the human, of the person, the student. Let's be focused on in the middle. So there is the 4C, no? The critical thinking, the creativity, so rebuilding things, communication and collaboration. Those are type of skill that actually the technology can really help you on developing for the skill for the student. Let's have a look at this other video. I do the same in terms of, because this will explain you exactly the use of the technology in approaching the 4C. You may have heard of the 4 C's for 21st century learning: critical thinking, communication, collaboration, and creativity. But how do these skills affect your teaching practice and student learning? And how does technology play a role in building these skills? Let's take a step back. In 2002, the Partnership for 21st Century Skills, a coalition between the business community, education leaders, and policymakers, created the framework for 21st century learning. This framework presents a holistic view of 21st century teaching and learning. Within the context of core knowledge instruction, students must learn the 4 C's. These competencies are essential skills for students to thrive in work and in life. Let's take a closer look at how digital tools can help foster these skills in students. Critical thinking refers to students' abilities to analyze, interpret,
evaluate, make decisions, and solve problems. For example, take a high school social studies class in which students are comparing society's use of fossil fuels in the past and in the present. In addition to online research, students can use video conferencing to conduct first-hand interviews with field experts. Students can use graphic organizers to organize and illustrate their findings, compare and contrast their data, and share with one another. Communication refers to students' ability to share information while expressing their thoughts and opinions clearly to others. Communication also requires strong listening and evaluation skills in order to aid in collaboration. It includes verbal, written, and multimedia messages. For example, consider a 5th grade class in which students are learning about forest fires in their region. A local fire chief asks a question on a community site about fire prevention efforts. Students could post short written or audio responses to the issue, thereby engaging in an online conversation. Students learn to articulate their thoughts in a clear way while gaining a sense of agency for having a voice around larger community issues. Collaboration refers to students' ability to work with others to accomplish a goal while being flexible and sharing group responsibility. For example, an 8th grade science class could work in small teams with other nearby middle school students to investigate local environmental issues. Students can assume different roles within their teams depending on their talents and interests. For instance, some can make observations, some can record data, and others can share out the results. Creativity includes abilities such as brainstorming, refining ideas, being responsive to ideas from others, and making ideas tangible and useful to others. For example, a 3rd grade class might work together to brainstorm innovative ways to address recycling. Students decide to create a recycling campaign in the school, including making a public service announcement video for an upcoming assembly. You can see from these examples that technology, when used strategically, can really enhance how you support the 4 C's in your classroom. Digital tools can help students think critically, communicate, collaborate, and be creative. And we know that these skills help foster higher order thinking, which is crucial for 21st century learning. So, what do the 4 C's look like for teaching and learning in your classroom? As you can see, you can introduce the technology tomorrow. It's just a matter of thinking and having the right idea and how to interact with that. So when we know that these kind of things are so important, we understand that we are in the middle of the transformation. And we, as a person, as a parent, as a teacher, we are like students. We have to learn on a daily basis on how to introduce this kind of technology inside of the classroom. So, from a pedagogical standpoint, introducing the technology inside of the classroom can have a really huge impact. This is another video that explains explaining the introduction of the technology. And you can have different impact on the way that you introduce the technology. Technology has the power to transform student learning. But what happens when it doesn't? What happens when that class set of iPads is nothing more than a class set of really expensive digital worksheets? The SAMR model tackles these issues with a focus on the intersection of technology and pedagogy. This model has 4 different layers, the first 2 focusing on enhancing the learning task, while the next 2 layers focus on actual transformation. With substitution, the technology acts as a direct substitute with no significant change. So a student typing an essay on a computer is merely swapping out paper for a laptop. With augmentation, the technology acts as a substitution with some functional improvement. So that same essay is now done on a Google document with the ability to have classmates leave comments on one another's work. With modification, technology allows for significant task redesign. So that same essay is now a blog post.
Students are doing research online, editing on a shared document, and publishing to an authentic audience. It is no longer an essay. It is an article crafted for the world. With redefinition, the technology allows for new tasks that were previously inconceivable. So that same essay is now a multimedia package. Students are not only researching online, but connecting with experts through video conferencing. They are co-writing their posts with a digital blogging cohort from around the world. And they are producing not only a blog post, but also a corresponding podcast and an edited video. Notice that the higher up you move through the SAMR model, the more transformative the technology task becomes, both in terms of multimedia content creation and in terms of communication with the rest of the world. So it's not just a matter of replacing the book, introducing the technology. It's a matter of re-elaborate the content, right? And start to use the technology actually to create new content. And there is a lot of changes. Probably you know and you study this, the taxonomy model at the university. And with the introduction on the digital, even these modeling from a pedagogical standpoint changed completely. And again, I'm sorry doing that every time, but it's going online to Google. Here we are. Let's see the way they Most change educators the way are to familiar with educate. Bloom's taxonomy, a model that classifies different levels of human cognition in thinking, learning, and understanding. As a teacher, you've likely used this taxonomy to guide the development of curriculum, assessments, and instructional strategies. But how is this model affected in an age of digital technology, and how might it influence your instructional design? Let's take a step back. Bloom's taxonomy was created in the 1950s by educational psychologist Benjamin Bloom and his colleagues. The three lower levels, knowledge, comprehension, and application, are more basic levels of cognition, also called lower-order thinking skills. This would include concrete thinking, memorization, and understanding. The three upper levels, analysis, synthesis, and evaluation, referred to as higher-order thinking skills, include abstract, critical, metacognitive, and creative thinking. Some have likened the model to a mountain or a stairway, where teachers set learning objectives and design learning experiences to guide students to higher levels of thinking. The taxonomy has become an important model for structuring students' learning processes. In the 1990s, Bloom's taxonomy was updated by a group led by David Krathwohl, one of the original authors, and Lauren Anderson, a former student of Bloom's. To make the model relevant to 21st century learning, one of their main changes was updating the nouns associated with each level to action-oriented verbs. This differentiation positions thinking as an action-based process rather than one of passive acquisition. For example, knowledge was replaced with remember, analysis was changed to analyze, and so on. They also reordered the last two steps. Evaluation, which was previously at the top, was moved down, and creating, formerly synthesis, was moved to the top. With this framing, educators have several different verbs, questions, and instructional strategies associated with each level. In recent years, there have been many iterations and metaphors for Bloom's taxonomy, including an orange, where the 6 levels are distributed more equally, moving cogs, representing an interworking system in which creation is dependent upon all of the other aspects, or a flipped pyramid illustrating an emphasis on higher-order thinking skills. But in thinking about how technology affects this model, consider it as Bloom's digital taxonomy. This updated version aims to expand upon the skills associated with each level as technology becomes a more ingrained and essential part of learning. For instance, some propose that new action verbs can be applied within each level. Let's take a look at creating, in which learners are designing, inventing, and constructing a piece of work that shows what they know. One could add new digital verbs to creating, like blog, remix, or program. These verbs refer to possible learning activities that incorporate digital technologies in which students are creating.
Adding digital verbs to the taxonomy also promotes 21st century skills like communication, collaboration, creativity, and critical thinking. Others have taken the 6 levels of the taxonomy and aligned them with technology tools that help foster each level. For example, as a teacher, you can think about how to integrate apps and websites that help students remember content, like flashcards or drill and practice tools. There are tools that help students analyze and make sense of content, like reading charts, graphs, or mind maps. Or you can think about what tools support student creation, like producing, podcasting, blogging, coding, editing, and more. With these examples, the focus should not necessarily be on the tools themselves, but on how the tools can be vehicles in transforming student thinking at different levels. So, as you weave technology into your teaching, ask yourself, how can the tools you use support different cognitive levels? Which tools help you address lower order thinking skills? And which can help challenge students' higher order thinking skills? Consider how Bloom's digital taxonomy can help you identify ways to design technology-rich learning experiences for your students. Yeah, the point is exactly the end of this presentation. Decide the tool that you want to use to build the skill for the student, right? It's not a matter of the technology itself, but decide the objective or the skill of the student. So, and I think that everybody agrees in this room that we have a big challenge. Everybody of us has a big challenge, right? Approaching the school, you as a teacher, the student, that probably the student, they will be at the end of the school working for a job that today doesn't exist. So how can you prepare someone to a job that today doesn't exist? This is the big question that I think that if you are a teacher, you should ask yourself, right? So, and what you need to develop this kind of skill, you have in front students that are digital, are already digital. So they touch the TV like an iPad, right? Because they born in the after 2000, on the Generation Z, they call it, right? So they are already there. So you have to introduce the technology, and they will enjoy and engage for sure, building content by themselves. You don't have to be an expert, and you have to find the tool, actually, that can make this path really easy for you and for the children. We, as I'm working from Adobe. I didn't say that at the beginning because everybody knows Adobe like a professional. We do great technology, Acrobat, Photoshop, but this is a different story. So, and we as Adobe, we would like to give the chance from the student and the teacher actually to build this skill into the student, into the new generation. That's the reason why we introduced a technology, the name is Spark, that is free, it's totally free. You just log in, it's a platform on the web, you can use even on the mobile, and this presentation, for instance, is made by Spark. And you can create a presentation collecting different assets, video, picture, text, hyperlink, YouTube video, I mean, everything that could be digital into this platform to make your presentation, to make the student making the presentation by themselves. Let's have a look at this school in the US, but we have a lot of examples in Europe as well, where they start to use this product and start to interact directly with the technology. Here. My students this year are amazing. They love to learn. They are ready for anything. I am always looking for new ways
for them to be able to demonstrate their knowledge, new things for them to use. I love Adobe Spark because it keeps my students completely engaged. It's also intuitive, so it's not difficult for them to jump right in. It is endless what I can do with this. We can do it for history. We can even do it for science experiments and investigations. We decided to make a Spark video about what makes fourth grade awesome. In fourth grade, we did shell art. Probably the biggest reason they love it is because they can personalize it. There is a lot of choice involved. Every single person's is totally unique. The voice, the pictures, the icons, the text. They also can choose a variety of themes for their video. It really gives them a feel of they are truly making a movie. It's so much more than just a paper. It's an entire experience that people can watch. We loved The Lion King, and in the play, I was a hyena. I love the fact that they can use their voices, bringing life to what they actually have written. And in the play, I was a hyena. It makes it so personal to them. They can use it at home, they can work on it no matter where they are. They can share with their family and their grandparents and their classmates. It's really nice to be able to give them a glimpse into what their children are doing during the day, what they're learning. I think what I love most about my job is when they know that they have learned something and that they own it, and they're like, oh, I got it. It's me. I'm always trying to make learning fun and exciting and engaging. And when I'm using Adobe Spark, it's fun to learn it, it's fun to share what we've learned. It's fun. Little bit American, but I think the concept is pretty clear. It's an easy tool that everybody can use. You just log in and it's done, right? And you can start to make your presentation. And you can watch your presentation everywhere. Actually, I have my presentation. This presentation is on my mobile phone. Just is a link at the end of the day. And think even with the parents. So the kids can share with the parents what they do into the school, right? It's just a matter of idea. It's just a matter of starting on thinking, on approaching the lesson in a different way, using what you already know and what you do on a daily basis. That's it. It's easy like that. Believe me, right? What is Spark? Spark is mainly three products. One is to make graphic, to print a poster, for instance. Another is to do a presentation like that, to make a website, a sort of website. And the third is to create video with the voice of the teacher or the student. So that's the reason why it's so engaging. So the student can listen themselves talking about math. I mean, you can even imagine, a student that is learning math and is happy to learn math at the school. I mean, this is already a big achievement, right? So every single student can have an impact on that. Because you bring the idea from the student directly. You explain the lesson, and after that you give the chance to the student to build the content by themselves in a digital way, right? Think about kids. I mean, you talk with kids that born into the digital time, right? And when you have kids, they start to have those skills. After that, I'm pretty sure they are going to ask you, to be more engaged and to build more content by themselves. And that's the reason why after that there are other tools that can use to tell story. Because right now, Instagram, the way to communicate is different than a few years ago, and is going to be different in the next 5 years. And video and digital picture is going to be part of our normal communication in the future. And they need to build those skills in terms of communication. They need to get idea. They need to collaborate with others. They need to rethink what they study, what they get from the others, and build the story by themselves.
This is the objective of the technology and how we should introduce the technology inside the school. Because this, as Jack Ma said, the machine cannot have a human touch. So we can replace every single job with the machine, but the human relationship will be always there. And if you have your student with those type of skills, they will have an advantage for sure in the future. So the point now is, okay, me as a teacher, should I make all my lessons in digital? I mean, it's going to be impossible, right? I mean, I know that you're thinking something like that. As Adobe, we would like to support you and help the teacher around the world, and we organize a platform where teachers can share lessons between each other around the world. So it's a free platform. You can log in, and you can have lessons. Of course, the majority, are coming from the US, from the UK, are in English. But you can share even lesson in your local language. It's a platform that you can upload the content and that's it, right? And there are already 10,000 lessons by teacher, by your peer, posted into this platform that you can download and start to use internally if you like it. Or you can use as an idea for your personal lesson. This is the website, and this is for teacher, just for teacher, okay? On the other side, because I have a lot of questions about pricing and about, that the software costs too much, the software is for professional. So the company actually decided to reduce by 99% of the cost of the overall tool, giving all the technology that Adobe is developing into just one platform that is called Creative Cloud. So Spark is free, and you can log in, and that's it. All the other products that Adobe is developing, the cost is €5 per student, so 15 large, more or less, or 25 for a labs. So what I'm trying to say is that you have all the technology for a really small price, right? I can share this presentation, by the way. And you can use these at home and the school. Can be used by student and by teacher, okay? So it's really, tools and product that can be used by everybody into the education. So it's just a matter of starting. The technology is there. Okay, so you have already a lot of application and a lot of opportunity. It's just to start thinking about your class and the way that you want to approach your student and start to engage with them. So they will help you. They will help you. So you are not alone. You have your student. They will help you on this path, right? And start it, because as soon as you start, better it is for your student. And this will make a change in the life of your student for the future. Think about that. Thank you. შემდეგი ჩვენი მომხსენებელი გახლავთ სანდრო ასათიანი და საინტერესო თემას წარმოგიდგენთ ხელოვნური ინტელექტის შესახებ.
გამარჯობათ. როგორც თქვი, მე ვისაუბრებ ხელოვნურ ინტელექტზე და მის გამოყენებაზე განათლების სფეროში. ანუ ხელოვნური ინტელექტი ერთგვარ ტრენდად იქცა და ხშირად იყენებენ ხოლმე ამ ფრაზას, იყენებენ იმ შემთხვევაშიც კი, როცა პირდაპირ არ არის დაკავშირებული თქვათ პროექტი ხელოვნურ ინტელექტთან და აი განათლების სფეროშიც არის დიდი მოლოდინები. სამწუხაროდ ინტერნეტის ჩაირთო. და სანამ უშუალოდ ხელოვნურ ინტელექტზე დავიწყებ საუბარს, გავიხსენებ ერთ მაგალითს, რომელიც ხშირად მოყავთ ხოლმე, როცა ხელოვნურ ინტელექტზე არის საუბარი. ეს არის ჭადრაკის მოთამაშე რობოტი, მაშინ სიტყვა რობოტი არ იყო, ავტომატას ეძახდნენ, რომელიც მე-18 საუკუნის ბოლოს ერთმა უნგრელმა გაუმგონებელმა გამოიგონა ამ მანქანას სადღაც 300-ზე მეტი ჭადრაკის პარტია ჰქონდა ნათამაშები და მხოლოდ 7 ჰქონდა წაგებული. მაგალითად, ერთ-ერთი პარტია ითამაშა ნაპოლეონთან და ესე პოლიტკორექტულად წააგო ნაპოლეონთან პარტია და მე დრო როცა გავიდა, გაირკვა, რომ რეალურად ეს არ იყო რობოტი, მიუხედავად იმისა, რომ ეს ადამიანი ახსნიდა კარებს, აჩვენებდა, რომ შიგნით არავინ არ ზის, შიგნით მაინც ზრებოდა ადამიანი თამაშობდა ჭადრაკს და მას ჰქონდა კიდე ჭადრაკის წიგნი, რაც იყო, ასე ვთქვათ, დამატებითი უპირატესობა მოთამაშესთან, რომელიც მხოლოდ თავისი გონებით მუშაობდა. აი ხელოვნური ინტელექტი დღესდღეობით სადღაც ესე არის, ანუ ის დამოუკიდებლად ადამიანის გარეშე ჯერ ვერ ოპერირებს, ყოველთვის არის ფილტრად იქ ადამიანი და ეხლა შევეცდები უფრო დაწვრილებით ვილაპარაკო ხელოვნურ ინტელექტზე. შეგვიძლია გამოვყოთ 3 ეტაპი ხელოვნურ ინტელექტთან დაკავშირებით. თავიდან ალან ტურინგმა წამოაყენა ესეთი თეორია, რომ როდესაც მანქანას, ანუ კომპიუტერს ვეღარ გავაჩევთ ადამიანისგან, ანუ ვესაუბრებით ადამიანს, ვესაუბრებით კომპიუტერს და ვერ ვიტყვით რომელი ადამიანი, რომელი კომპიუტერი, მაშინ ვიტყვით, რომ მათი ინტელექტი გათანაბრდა. ეს ეტაპი გავლილია, მოვიყვან მაგალითს. მე თქვენს, რომ არა იცი, როცა მანქანა შეიძლება არა უბრალოდ ლაპარაკი, არამედ ლოგიკურად სწორი გადაწყვეტილების მიღება, მაშინ ვიტყვით, რომ მათი ინტელექტი გათანაბრდა. ეს ეტაპიც გავლილია და მაინც ბოლომდე მანქანის ინტელექტი არ გაუტოლდა ადამიანს და შემდეგ თქვენს, რომ არა, როდესაც მანქანა შეიძლება დასწავლა, ანუ თვითონ შეიძლება სწავლა, აი მაშინ ვიტყვით, რომ ხელოვნური ინტელექტი ადამიანის ინტელექტს გაუთავნაბრდა და ეს ეტაპიც გავლილია და მაინც ჯერ მანქანა ძალიან შორს არის ადამიანისგან. აი პირველი შემთხვევა, რომელიც ვახსენეთ წეღანა ეს ალან ტურინგის ტესტი, მან წარმოიდგინა ესეთი რამ, რომ აი წარმოვიდგინოთო, რომ ეს C არის ადამიანი, რომელიც ელაპარაკება კომპიუტერს, ეს 50-იან წლებში წამოყენა ეს იდეა და მაშინ კომპიუტერები ძალიან ნელი იყო და მოუქნელი და ესე წარმოიდგინა, რომ აი დაწერა ადამიანმა ტექსტი, შეაცურა სადღაც და იქიდან პასუხი გამოვიდა, ხო რაღაცა ამობეჭდილი კომპიუტერსა და წაიკითხა და მეორე ოთახში კიდე არის ადამიანი და იმასაც შეუცურა ფურცელი, იქიდანაც გამოვიდა პასუხი. როცა ვეღარ გაარჩევს, აბა რომელი იყო კომპიუტერის და რომელი ადამიანის პასუხი, მაშინ ვიტყვით, რომ აი მათი ინტელექტები გათანაბრდა. დღეს არის უამრავი chatbot კომპიუტერი, ანუ კომპიუტერი, რომელსაც ელაპარაკები და სწორ პასუხებს გაძლევს, მაგრამ ვერ ვიტყვით, რომ ინტელექტი გაუტოლდა ადამიანისას, იმიტომ რომ ის უბრალოდ ინსტრუქციას ასრულებს, ანუ ჩაწერილია, რომ აი ეს თუ კითხა, ეს უპასუხე, ეს თუ კითხა, ეს უპასუხე და ასე შემდეგ. მეორე შემთხვევა, როცა ლოგიკურად სწორი გადაწყვეტილების მიღება შეუძლია კომპიუტერს, ცნობილია, რომ დღეს მსოფლიო ჩემპიონი ჭადრაკში არის კომპიუტერი. 90-იან წლებში შედგა იმ დროინდელ მსოფლიო ჩემპიონს კასპაროვსა და კომპიუტერს შორის მატჩი, ანუ ყველა წესის დაცვით. პირველ წელს გაიმარჯვა ადამიანმა ამ ტურნირში და მეორე წელს უკვე გაიმარჯვა კომპიუტერმა და ეს ცნობილი ფაქტია. კომპიუტერში შეტანილი იყო ყველა შესაძლო ჭადრაკის სვლა და ის უბრალოდ კომპიუტერი ითვლიდა, რომ აი ამაზე, თქვათ, რომელ სვლას აქვს მეტი შანსი გამარჯვების. უბრალოდ ესე ლოგიკურად მიყვებოდა აი ამ ჯაჭვს, ხო? მაგრამ კი ლოგიკურად სწორ გადაწყვეტილებას იღებდა, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ მას შეუძლია ფიქრი, ხო? ანუ ისიც რაღაცა ინსტრუქციას მიყვებოდა და ინსტრუქციიდან ირჩევდა, ასე ვთქვათ, საუკეთესო ვარიანტს. და ცოტა არცე დიდი ხნის წინ ეხლა უბრალოდ
რა განსხვავება ჭადრაკსა და გოს შორის, აი ეს არის კიდე ერთი თამაში ლოგიკური. ჭადრაკში სულების რაოდენობა არის სასრული და დათვლილია, რომ აი საერთო რაოდენობა ძალიან დიდი ციფრი არის, მაგრამ სასრული რაოდენობა და გოში სულების რაოდენობა არის უსასრულო. ამიტომ ყველა შესაძლო ვარიანტის შეყვანა წინასწარ კომპიუტერში არის შეუძლებელი. და მიუხედავად ამისა, კომპიუტერი სწავლობდა ესე ვთქვათ სტრატეგიებს საუკეთესოს და უკვე არა კონკრეტულად რაღაც სულებზე დაყრდნობით, არამედ სტრატეგიებზე დაყრდნობით გოში მოუგო ადამიანს, ხო? ანუ ეს ეტაპიც გავლილია, როცა კომპიუტერს შეუძლია ისწავლოს სტრატეგიები და სტრატეგიების გამოყენებით ვთქვათ მოიგოს თამაში, მაგრამ მაინც ჯერ ხელოვნური ინტელექტი ძალიან შორს არის ადამიანის ინტელექტისგან. ახლა რა განაპირობა საერთოდ ამ ხელოვნური ინტელექტის გაჩენამ? ხელოვნური ინტელექტის გაჩენა განაპირობა big data-მ. საქმე იმაშია, რომ ჩვენს ირგვლივ გროვდება უამრავი მონაცემები და მოვიყვანე ხა მაგალითს და ამ მონაცემების დამუშავება ადამიანის მიერ შეუძლებელია და ამ მონაცემების დამუშავება შეუძლია მხოლოდ მანქანას. აი მოვიყვანე ესეთ მაგალითს, Google-მა გადაწყვიტა, რომ რამოდენიმე წლის წინ ყველა ის წიგნი, რომელზეც არ ვრცელდება საავტორო უფლებები და ჩვენ ვიცით, რომ ავტორის გარდაცვალებიდან 70 წლის მერე მისი ნაშრომი არის, ასე ვთქვათ, ყველასი. და გადაწყვიტა, რომ ყველა ესეთი წიგნი დაესკანერებინა და შეიყვანა კომპიუტერში. და არის ეს სისტემა, შეგიძლიათ შეხვიდეთ უამრავი წიგნი არის იქ, ოღონდ ეს არ არის უბრალოდ დასკანერებული ფურცლები, ანუ შეგიძლია დასერჩვა, ანუ ეს პირობითად Word-ის ფაილებით არის, ხო, შეგიძლიათ ეს ტექსტები. და შემდეგ შექმნა ესეთი პროგრამა, GramViewer-ი, რომელშიც შეგიძლია ეძებო, რამდენად ხშირად გამოიყენება ესა თუ ის სიტყვა წიგნში. ხო, ანუ ეს რამის გაკეთება აქამდე შეუძლებელი იყო, იმიტომ რომ რაღაც უამრავი წიგნი უნდა წაიკითხა, 1000 სიტყვები ამოგეწერა, ხო? ანუ როცა მონაცემები არის ძალიან ბევრი, მისი დამუშავება შეუძლია მხოლოდ კომპიუტერში და აქ მაქვს ესეთი ექსპერიმენტი. ესე იგი წიგნები იწყება 1800 წლიდან და 2008 წლამდე გამოცემული წიგნები არის, რომელზეც ავტორ უფლებები არ ვრცელდება და მე ჩავწერე სიტყვა სიყვარული და სიტყვა ფული. და ვხედავთ, რომ თავიდან სიტყვა სიყვარული უფრო ხშირად არის ნახსენები წიგნებში. მე სადღაც 1910 წელს არის გარდატეხა და მე სიტყვა ფულის ხსენება წიგნებში არის უფრო ხშირად და მე მაინც სიყვარული ბოლოს მაინც იმარჯვებს. ხო, და კიდე ერთი მაგალითი ამ big data-ს გამოყენების, ან ბევრი მონაცემების ძალიან ცნობილი შემთხვევა. ამერიკაში არის სუპერმარკეტების ქსელი, Target-ი და მან წლების წინ დაიქირავეს სტატისტიკოსები და მათემატიკოსები, რომ დაამუშავონ მონაცემები. საქმე იმაშია, რომ დღეს სუპერმარკეტი უფრო მეტ მონაცემებს აგროვებს, ვიდრე თქვათ 50 წლის წინ, რომელიმე ქვეყნის ეკონომიკის სამინისტრო. იმიტომ რომ 50 წლის წინ ეს ყველაფერი ხდებოდა ქაღალდზე და რაღაც სასრული რაოდენობა იყო მონაცემებს, რომელიც შეგეძლო დაგეგროვებინა და კომპიუტერით უამრავი გროვდება. ხა რა ტიპის მონაცემები? აი მაგალითად, როცა სუპერმარკეტი გვირიგებს ჩვენ ფასდაკლების ბარათს, რეალურად ეს არის, ის ატარებს ჩვენზე კვლევას. იმანიცის ჩვენი ასაკის ქესი და ხვდება რომელ საათებში დავდივართ, რა ტიპის პროდუქტებს ვიყიდულობთ, საშუალოდ რამდენს ვიყიდულობთ და ასე შემდეგ, ხო? და გადაწყვიტეს, რომ ამ მონაცემებზე დაყრდნობით გარკვეული მარკეტინგული კამპანია ეწარმოებინათ. ანუ ფაქტურად სუპერმარკეტი ჩვენ გვაძლევს ფასდაკლებას და ამის სანაცვლოდ იღებს კვლევას, ანუ რა ფულიც უნდა დაეხარჯა კვლევაში, რომ კვლევარი დაიქირავებინა, იმას ფოკუს ჯგუფი მოეყვანა და ასე შემდეგ, ხო? ის, თქვათ, აი ამითი აბალანსებს და სუპერმარკეტში იციან, რომ ადამიანი მხოლოდ რამოდენიმეჯერ იცვლის მაღაზიას ცხოვრებაში, ანუ ზოგადად შეჩვეულივართ და ერთ მაღაზიაში დავდივართ და როცა თქვათ ქორწინდება, როცა სხვაგან გადადის საცხოვრებლად და ერთ-ერთი მომენტია, როცა უჩნდება ბავშვი. აი ამ დროს შეიძლება შეიცვალოს. და გადაწყვიტეს, რომ მოდი აი მონაცემების დაყრდნობით გავარკვიოთ, ვინ არის ფეხბურთმეთ და სამ ფეხბურთმეთ არის გავგზავნოთ კუპონი, რომ აი როგორ გაგვიხარდა და ასე მოდი ჩვენთან და ასე შემდეგ, ანუ თავისი მომხმარებლიდან რომ ის სხვაგან აღარ წავიდეს, ანუ იყოს მისი მომხმარებელი და ამ სტატისტიკოსებმა გამოყეს 39 პარამეტრი, ნუ ახლა სქესი, ასაკი, აღარ ყიდულობს თამბაქოს, ნუ ასე შემდეგ და თუ 39-ვე ემთხვეოდა ვინმეზე, უგზავნიდნენ ამ კუპონს და ერთმა კაცმა დარეკა, რომ ჩემ მოზარდ შვილს მოვიდა ესეთი კუპონი და აი რისი თქმა გინდათ და ეს ძალიან შეურაცხყოფელია ჩემთვის და ასე შემდეგ. კოლ ცენტრში უთხრეს, რომ ჩვენო არა ვართ არაფერს შუაშიო, ჩვენ გადაგაერთებთ იმ განყოფილებასთან, რომელიც ამაზე მუშაობს და აი ხვალ დაგირეკავენ აუცილებლად, დაურეკეს ამ კაცს და ამ კაცმა ბოდიში მოიხადა, რომ ბოდიშიო მე არ ვიცოდიო, თურმე მართლა ფეხბურთმეთ ყოფილა ჩემი შვილი.
ანუ როცა გაქვს ბევრი მონაცემები, ხო, და კომპიუტერებით ამუშავებ ამ მონაცემებს, შეიძლება ისეთი რაღაცა აღმოაჩინო, რაც ადამიანისთვის შეუძლებელია. ანუ ამდენ მონაცემს ის ვერ დაამუშავებს და აი ლინკიც მაქვს Forbes-ში იყო ამის შესახებ სტატია. აი ამ შემთხვევაში. ხა რა შეუძლია დღეს ხელოვნურ ინტელექტს? და რისთვის გამოიყენებენ? მიუხედავად იმისა, რომ ცოტა ეს სპეკულაციური ტერმინია და როგორც თქვით, ადამიანის ინტელექტისგან ჯერ შორს არის. ნუ ერთი ხელოვნურ ინტელექტს შეუძლია წინასწარმეტყველება. და აი აქ არის მაგალითი, ეს არის ადამიანი, რომელიც ამერიკის ერთი ქალაქიდან მეორე ქალაქში მიფრინავდა თვითმფრინავით და მან იცოდა, რომ რაც უფრო ადრე იყიდიდა ბილეთს, მით უფრო იაფი ეღირებოდა და სტატისტიკოსი იყო, რომ მიფრინავდა გვერდზე მჯდომს კითხა, რომ შენ რამდენი გადაიხადე, გაირკვა, რომ მასზე ნაკლები გადაიხადა, მაგრამ მის მერე იყიდა ბილეთი. მე გამოკითხა მთელი თვითმფრინავი და მიხვდა, რომ რაღაც სხვა კანონზომიერება აქვს. გამოითხოვა 4 წლის თვითმფრინავის ბილეთების ფასები და ნახა, როგორ მერყეობს ისინი და შექმნა სისტემა, ოღონდ ეს ამერიკის ტერიტორიაზე მუშაობს, რომელშიც შეკყავს შენ, თქვათ, წერ რომ მინდა გავფრინდე აქიდან აქ. და აი აქ აჩვენებს, რომ შენ ესე იგი 60%-ით ვარაუდობ, რომ ბილეთის ფასი მომავალში დაეცემა $33, ამიტომ ჯობია ჯერ არ იყიდო. ხო? ანუ ესე იგი, რა შვება ხელოვნური ინტელექტი ამუშავებს იმ წინარე ინფორმაციას, იმის დამუშავებით მე აკეთებს წინასწარმეტყველებას მომავალში რა მოხდება, ხო? აი ესეთი რამე შეუძლია. ნუ შეუძლია სახის ამოცნობა. აი ეს რაღაცა ექსპერიმენტი წლოვანებაში აცდა, მაგრამ ნუ ხე წერეოს სიბრაზე არა მაქვს, რაც გახარება რამდენიღაცა პროცენტი მაქვს, რაღაც მოწყენილობა არა და ასე შემდეგ, ხო? ამ სახის ამოცნობასაც როგორ შვება, ანუ შეკყავს შენ ბევრი მონაცემი, სხვა ტიპის სახეების მონიშნის და 1001-ს უკვე თვითონ ცნობს, ხო? იმიტომ რომ მონაცემზე დაყრდნობით იღებს გადაწყვეტილებას წინაშე და აქტიურად იყენებენ დღეს უკვე მედიცინაში, ცნობილია რომ ხელოვნური ინტელექტი შეუძლია უკეთ ამოიცნოს დაავადება რენტგენის სურათიდან ვიდრე ადამიანს. ოღონდ აქ არის ძალიან დიდი განსხვავება იმაში, რომ ადამიანი როცა დაავადებას აღმოაჩენს, ის ხვდება რომელი ორგანოა, რისი გამომწვევია ეს დაავადება. ანუ ის სწავლობს მთლიან სიტუაციას და მთლიანი სიტუაციის ანალიზით აკეთებს. ბუნებრივია, ხელოვნური ინტელექტს არ წარმოქმნა არ აქვს ადამიანის ორგანოებზე, ხო? ის უბრალოდ პოულობს რაღაცა თავის კანონზომიერებას, რომლის გააზრებაც ადამიანისთვის არის ძალიან რთული, ამიტომ როგორც წესი დეტალებში არ ჩადიან, უბრალოდ ხვდებიან, რომ კი, ეს უკეთ მუშაობს. ხო? და ფაქტია, რომ უკეთ მუშაობს, მიუხედავად იმისა, რომ წარმოქმნა არ აქვს ადამიანის ორგანოებზე. აი ეს არის ესეთი პროექტი ქართულად, ანუ Microsoft-თან თანამშრომლობით, საქართველოს ბანკი და მეც ვარ ჩართული ამ პროექტში. ვაკეთებთ აი Google Translate-ის მსგავს პროგრამას. განსხვავება რა არის? Google Translate-ის შემთხვევაში Google-მა მოიპოვა ბევრი ქართულ-ინგლისური ტექსტი, ეს შეიყვანა ხელოვნური ინტელექტის მანქანაში, იმის და მიუხედავად რომ საერთოდ არის ქართული გრამატიკა, აი რაოდენობრივი ანალიზით უკვე იღებს მე სისტემა გადაწყვეტილებას. ამიტომ რაც უფრო მეტი წინადადება იქ, მით უკეთ თარგმნის. ამიტომ არის რომ იქ არის ხოლმე აი რაღაცა ბავშვები Facebook-ზე აფრიალებენ, რომ ეს სიტყვა ჩავწერე და ესე გადამითარგმნა. იმიტომ რომ ბევრ დოკუმენტში სავარაუდოდ ინგლისურ ტექსტში იყო რაღაცა და ქართულში სხვა რაღაცა და ამიტომ მოხდა ეს აცდენა, ხო? ამ შემთხვევაში აქ რეგისტრირდება ადამიანი, ხედავს ქართულ წინადადებას და უნდა გადათარგმნოს ინგლისურად. ანუ თუ Google-ის შემთხვევაში უბრალოდ დოკუმენტების შეყრა მოხდა, აქ ასე ვთქვათ, მოხალისეები ასწავლიან ამ ხელოვნური ინტელექტის პლატფორმას თარგმნას და რაღაცა დროის მერე ახლა მივახლოვდით ცოტა ხანში გადავალთ მეორე ეტაპზე, როცა უკვე მანქანა იწყებს თარგმნას აი ძველ ანალიზზე დაყრდნობით და მერე უკვე შენ ჭირდება შესწორება, იმიტომ რომ პირველ ეტაპზე ბევრ შეცდომებს უშვებს და ამით სწავლობს და მერე უკვე შეუძლია დამოუკიდებლად თარგმნას. ნუ ხელოვნური ინტელექტის ძირითადი პრობლემა რაც ახლა არის, ეს არის ის, რომ ის არის მხოლოდ ერთი მიმართულების. ანუ თუ შენ შექმენი მანქანა, რომელსაც შეუძლია გოს თამაში, ან ჭადრაკის თამაში, იმას შეუძლია მარტო ჭადრაკის თამაში, სხვა სურათს. იმას თუ შეუძლია სურათზე, ასე თქვათ, ამოცნობა რაღაცა დაავადების, ეს მე არა ვარ. რაღაცა დაავადების, იმას შეუძლია მარტო სურათზე ამ დაავადების ამოცნობა, ამიტომ როცა იმას ამობენ, რომ აი ერთხელ შეიძლება დაგვერიოს და რაღაცა, ჯერ ამისგან ძალიან შორს არის, იმიტომ რომ მხოლოდ იმ ვიწრო სპეციალობის არის, რომელიც წინასწარ არის განსაზღვრული. მას არ შეუძლია სხვა თემაზე ან იმუშაოს ან ისაუბროს და
ასე შემდეგ, ხო? ეხლა თვითონ როგორ მუშაობს ეს სისტემა, აი როცა ძველი თაობის პროგრამისტებთან საუბრობ ხოლმე, ძალიან უჭირთ ან ფილოლოგებთან მისაუბრია აი ამ პლატფორმაზე, რომელიც სწავლობს ქართულიდან ინგლისურზე თარგმნას. იმიტომ რომ თქვა ფილოლოგები თვლიან რომ როგორ წესები თუ არ იცის, აბა როგორ აკეთებს ამას. ანუ საქმეც იმაშია რომ ხელოვნური ინტელექტი თვითონ პოულობს რაღაც თავის კანონზომიერებას, რომლის გარჩევაც რო დაიწყო, შეიძლება წლები დაგჭირდეს ადამიანს და მიხვდე, ეს ამიტომ გადათარგმნა, მაგრამ ეს შენგან შორს არის. იმიტომ რომ ძველი თაობის პროგრამისტები ზუსტად უწერდნენ კომპიუტერს ინსტრუქციას რა, თუ ეს სიტყვა შეხვდა, ამათ გადათარგმნე და მათთვის ძნელია იმის გაგება, რომ არ მაინტერესებს მე ეს როგორ მუშაობს, ეს არის სისტემა, რომელსაც მე ვასწავლი და სწავლება ნიშნავს იმას, რომ ბევრი ინფორმაციას ჩავტვირთავ და იმას დაყრდნობით თვითონ აკეთებს გადაწყვეტილებას, ხო? აი ეს არის განსხვავება და ესეთი მაგალითიც მოყავთ, რომ მე როცა თვითმფრინავით მოგზაურობ, სულ არ ვიცი ეხა იმდენი ფიზიკა, როგორ მუშაობს ეს თვითმფრინავი, ხო? ანუ ყველა დეტალში ვიცი, რომ დაფრინავს. და მიუხედავად ამისა, მას ჩემს სიცოცხლეს ვანდობ ჩდები შიგნით, იმიტომ რომ ყველა ნიუანსი და თქვა ყველა ნაწილი ამ თვითმფრინავის არ ვიცი. აი დაახლოებით ესე არის ხელოვნური ინტელექტი. მიუხედავად იმისა, რომ ეს ნიუანსები არ ვიცით, ის მაინც მუშაობს და ერთ-ერთი მექანიზმი ხელოვნური ინტელექტის მუშაობის არის ნეირონული ქსელები, რომელიც მუშაობს ადარებენ ამას პატარა ბავშვებს. ანუ მაგალითად პატარა ბავშვი როგორ შეიმეცნებს სამყაროს, დაინახა რაღაცა წითელი, მიახლოვა თითი, თბილია, დაადო თითი დაეწვა. ესე იგი წითელი თბილი არის დაწვა, ხო? მე ნახა რაღაც წითელი, მიიტანა თითი, არ დაეწვა. ესე იგი წითელი, რომელიც თბილი არ არის, არ აწვა, ხო? ანუ ეს მონაცემები ბევრი გროვდება და აი ამ მონაცემებზე დაყრდნობით მე უკვე აკეთებს ის თავის გადაწყვეტილებას. ოღონდ რატომ, როგორ, ანუ ეს იგი როგორ არის პრინციპები, რომელსაც ჩვენ ვეყრდნობით, როცა აღმოვაჩენთ, თქვათ ექიმი როცა აღმოვაჩენს სურათზე დაავადებას, აბსოლუტურად განსხვავებულია იმ პრინციპებისგან, რომელსაც ეყრდნობა ხელოვნური ინტელექტი, რომელსაც ამას აღმოვაჩენს. ხო, ესეთი ნეირონული ქსელია, თითოეულ აი ამ უჯრედში, თუ წრეში შენახულია რაღაც ინფორმაციის ერთეული, ანუ ეს მთელი ინფორმაცია დაყოფილი პატარა ერთეულებად და თუ ჯამი რაღაცას უდრის, ესე იგი ამ გადაწყვეტილებას ეს იღებს, მაგრამ რას შეადგენს თითოეული ეს წერტილი, ხო? ეს ასე თქვა ჩვენ არ ვიცით. და ეხლა პრაქტიკული გამოყენება დაახლოებით 2011 წელს მეგობრებთან ერთად გავაკეთეთ კიბერგალაქტიონი. ეს არის პროგრამა, რომლის საშუალებითაც შეგიძლია გალაქტიონ ტაბძეს ეჩატაო. ხო, ანუ ესეთ მასში ჩვენ წარმოვიდგინეთ, რომ აი არ ვიცით მომავალში წიგნი როგორი იქნება. ეხლა მე როცა მკითხულობ რაღაც წიგნს, ეს არის, თქვათ, ერთ-ერთი კოპიო აბსოლუტურად იდენტური წიგნებიდან. ხო, ანუ ვიღაცა რო ბეჭდავს წიგნს, 1000 აბსოლუტურად ერთნაირი წიგნია და მიუხედავად ამისა, ჩვენ რო ყველამ წავიკითხოთ ერთი და იგივე წიგნი, სხვა რამეს აღმოვაჩინთ. და ჩვენ თქვით, რომ არა, მოდი, აბა ესეთ სისტემა გავაკეთოთ, როცა წიგნს შეგიძლია ელაპარაკო. და რასაც ელაპარაკები, მარტო შენ რაც გაინტერესებს, იმას ამოიღებ და რა ვიცი, ბავშვს შეუძლია ელაპარაკოს კიბერგალაქტიონს და მე ამაზე დაყრდნობით დაწეროს ესეი. იმიტომ რომ სამი ტიპის შეკითხვები შემოდის, იქ ძირითადად პირველი არის ფაქტობრივი, თქვათ, როდის დაიბადე, ვინ იყვნენ შენი მშობლები, რაღაც ხშირად ეკითხებიან, ვინ იყო მერი და ასე შემდეგ. ეს ფაქტობრივი ინფორმაცია ვიცით და სისტემა ამოიცნობს შეკითხვას და უბრუნებს. მეორე ტიპის შეკითხვები, ეს არის აბსტრაქტული, აი სად ხარ შენ ეხლა, რა არის პოეზია, რა არის სიყვარული, ხო? აქ რაღაცა ლექსებიდან პასუხობს რაღაცა ციტატებს. და მესამე არის ის, რაც შეუძლებელია რომ იცოდეს, თქვათ, ხვალ როგორი ამინდი იქნება და ამ შემთხვევაში რაც ცდილობს რომ ისევ დიალოგში დააბრუნოს, ასე თქვათ, ეს მოსაუბრე, ხო? და ეხლა ზუსტად მიდის მოლაპარაკებები ილიაუნისთან, რომ გვინდა ესეთი კონკურსი გავაკეთოთ, რომ ბავშვებს შევთავაზოთ, რომ ააწყონ, არ ვიცი, ვინც უნდათ, შეიძლება ლიტერატურული გმირი, შეიძლება რომელიმე მწერალი და მე იყოს ჟური, რომელიც დაელაპარაკება და განსაზღვროს, რომ რამდენად სწორად არის ეს ყველაფერი აწყობილი, იმიტომ რომ როცა ბავშვი რაღაცას წერს, ну ის მარტო კლასში ტრიალებს, ხო? და თუ შექმნის ისეთ სისტემას, რომელსაც შეგვიძლია ელაპარაკო, ის იქნება ღია და რაღაც მშობელსაც შეუძლია ელაპარაკოს და სხვა ბავშვებსაც შეიძლება და ანუ შემდეგ დაგვიკავშირდა ილიაუნი და ილიაუნისთვის გავაკეთეთ უნაბოტი. ეს არის, ну თვითონ ესენი ამბობენ ესე, რომ ეს არის ჩვენი პირველი ელექტრონული თანამშრომელი. რომელსაც, ну, სტუდენტები ეკითხებიან, თქვათ, უნივერსიტეტის შესახებ, რაღაც ბიბლიოთეკა, რომელსაც ათამდე მუშაობს,
როგორ შევიტანო საბუთები, როგორ შევცვალო ლექტორი და ასე შემდეგ. საქმე იმაშია, რომ ლიონში არის 20,000-ზე მეტი სტუდენტი ჯამში და როცა რამე ხდება უნივერსიტეტში, 1000-ობით სტუდენტი ეკითხება აბსოლუტურად ერთ და იგივეს. და ამათ უჭერთ უბრალოდ copy-paste ამის გაკეთებას, ხო? ანუ პატარა უნივერსიტეტში ამის გაკეთებას დიდი აზრი არ ექნებოდა, იმიტომ რომ ეს ტიპობრივი შეკითხვები არ არის, ცოტა სტუდენტია და სხვა რამეს ეკითხება, მაგრამ იქ სადაც დიდი არის, ხშირად შემთხვევაში როცა ერთ და იგივე რამეს ეკითხება. მაგრამ როცა დავიწყეთ ამაზე მუშაობა, იქ დადგა საკითხი, რომ და პიროვნულად როგორი იქნება. იმიტომ რომ აი გალაქტიონიდან გამომდინარე ჩვენ ქონდა ის გამოცდილება, რომ ძალიან ბევრი გადადის პირად თემაზე. იმიტომ რომ ადამიანს ეს შეგრძნება აქვს, რომ არავინ არ უსმენს მის ლაპარაკს, ეს მასსა და კომპიუტერს შორის დარჩება და მართლაც ესე არის. და თან ეს კომპიუტერი არ იღლება ლაპარაკით, ხო, მთელი ღამე შეიძლება ელაპარაკო და არ გეტყვის, რომ რაღაც დავიღალე ან რაღაცა წავედი ხომ და ასე შემდეგ. და ამიტომ ძალიან იხსნებიან და გალაქტიონის შემთხვევაში სხვა თემებზეც გადადიან ხოლმე და ეს ვიცოდით და ამიტომ თქვით რომ მოდი ავაწყოთ როგორც პიროვნება და ჩვენთვის აბა რა საკის იქნება, თქვა აი სქესის რა სქესის იქნება და ასე შემდეგ. როგორ მუსიკას მოусმენს და მართლაც ხშირად სტუდენტები ეკითხებიან რომ რა მუსიკას უსმენ ხოლმე, ან რაღაცა რამე წიგნი მირჩიე და ასე შემდეგ და გარდა იმ კითხვებისა, რომელიც უშუალოდ უნივერსიტეტს ეხება, ну, უბრალოდ რაღაც სხვა თემებზეც შეგიძლია ესაუბრო. ამ შემთხვევაში ხელოვნური ინტელექტის მთავარი დანიშნულება ის არის, რომ ზუსტად ამოიცნოს შეკითხვა. თუ პასუხები წინასწარ არის გამზადებული, ერთი და იგივე რამე შეიძლება ვკითხოთ სხვა ფორმით. ან შეიძლება იქ რაღაცა შეგვეშალოს ასა გამოგვრჩეს, ხო? ანუ აი ესეთი რაღაცების ამოცნობაზე არის ხელოვნური ინტელექტი ორიენტირებული, რომ აი ეს რაღაცები, ასე ვთქვათ, ამოიცნოს. თუმცა აი ამ ჩატბოტებში, მოლაპარაკე პროგრამებში ჯერ სრულად ავტონომიურები ესენიც არ არიან. რომ იყო ესეთი რამოდენიმე ექსპერიმენტი, მაგალითად Microsoft-მა გააკეთა, თქვა, რომ მიამაგრა Twitter-ს და ადამიანებს უთხრა, შეიძლება ამათ ელაპარაკოთ, ეს არ არის რეალური ადამიანი, ეს არის პროგრამა, რომელსაც ჯერ არაფერი არ იცის, თქვენ რამეს კითხავთ, ეს წავა ინტერნეტში, იპოვის შესაბამის პასუხს და იმ პასუხის შესაბამისად ააწყობს წინადადებას და ამ წინადადებას მოგაწოდებს. და ორ დღეში გათიშეს, იმიტომ რომ გამოვიდა რაღაც ფაშისტური აზრების მქონე, რაღაცებზე ჩაციკლული ჩატბოტი, იმიტომ რომ ადამიანებმა რო იცოდნენ, რომ ეს ადამიანი კი არ არის პროგრამა, ისეთ რაღაცებს ეკითხებოდნენ, რაც ადამიანს არ კითხავდნენ და ის ბუნებრივია მე ეს რაღაცებზე პოულობდა უცნაურ პასუხებს. და ამიტომ მოუწიათ გათიშვა, ხო? ანუ აი ესეთ შემთხვევაში აბსოლუტურად ავტონომიურად ხელოვნური ინტელექტი არ მუშაობს. აქაც უნას შემთხვევაშიც არის ადამიანთა ჯგუფი, რომელიც უყურებს პასუხებს და ანალიზებს, აი ეს სწორი იყო, აქ არასწორი იყო, ეს არ გქონდა, მოდი დავამატოთ, ანუ მოდი აქ ეს ალგორითმი შევცვალოთ, რომ ესეც თქვათ გამოიცნოს და ასე შემდეგ. ну, მომავალში ალბათ ძალიან კარგი იქნება შეფასების სისტემების ავტომატიზირებისთვის, იმიტომ რომ არა მარტო ტესტების, არამედ თქვათ რაღაცა გრძელ დაწერილ ტექსტშიც ამოიცნოს ასე ვთქვათ საინტერესო თემები, ხო? ანუ ბევრი საინტერესო თემა თუ ჩატვირთე, იქ იპოვის თავის პათერნებს, მაგრამ რა თქმა უნდა, ფილტრად უნდა იყოს მასწავლებელი ისევ და შეიძლება ასე ვთქვათ რაღაცა რჩევის მიცემა მასწავლებელს, რომ ამას ეს ნიშანი ხო არ დაუწეროთ. ხო? ну, კონკრეტული სტუდენტის საჭიროებებზე მორგება და ამაზეც არის ბევრი ლაპარაკი, იმიტომ რომ დღეს ონლაინ პლატფორმები რო არის, ადამიანისგან განსხვავებით ის ვერ ამოიცნობს, ხო, მეორე მხარეს ადამიანს და უბრალოდ მექანიკურად აწოდებს ინფორმაციას და მაშინ როცა აი თქვათ ონლაინ კაზინოებში ეს სისტემები მუშაობს, როცა ონლაინ კაზინო ცდილობს რომ შეისწავლოს მოთამაშე და ისე ეთამაშოს, რომ აი მოდი ჯერ მოვაგებინებ ამას, იმიტომ რომ რაღაცა და მე უფრო მეც წააგებს, ან არა, მოდი თავიდანვე წავაგებინებ, რომ უფრო მიჯაჭვული იყოს ჩემ თამაშზე, ხო? ანუ არსებობს სხვა ფსიქოლოგიური ტიპები და ცოდნის მიღების, ასე ვთქვათ, სხვა მეთოდები, ხო? და ამიტომ თუ ამოიცნობს ეს ხელოვნური ინტელექტი ადამიანს, შეუძლია მასზე მორგებული, ასე ვთქვათ, აუწყოს სასწავლო რესურსები. ну, რჩევები ამა თუ იმ კურსის საუმჯობესებლად შეუძლია ონლაინ კურსები გაანალიზოს ხელოვნურ ინტელექტმა და ნახოს, რომ აი აქ ჯობია, აი რაღაცა უმეტესობა სტუდენტების აქ წყვეტს სწავლას, ან ყველაზე დაბალი ქულები აქ შესაბამისად ამის წინ რაც მასალა მოდის ეთყობა, იმას კარგად ვერ იგებენ და ასე შემდეგ, ანუ დიდი მონაცემების ანალიზისთვის, როგორც თქვით უკვე, არის ძალიან გამოსადეგი. და ბოლოს აი რაღაც ფილმებში ბევრი სცენები აღრი ხოლმე, როცა
ხელოვნური ინტელექტი დაგვერევა ადამიანებს და ერთხელაც მოგვიწევს მასთან ომი. ნუ ამ ხრივ შემიძლია ვთქვა ესეთი რაღაცა, რომ აი მე ვახსენე კასპაროვი, რომელმაც წააგო ჭადრაკის ჩემპიონატი კომპიუტერთან და ის ამბობდა, რომ მე როცა ვარჯიშობდი კომპიუტერულ პროგრამებთან თამაშში და სხვა პროგრამებთან თამაშობდი, მე ფაქტობრივად შემეძლო ამომეცნო პროგრამის უკან პროგრამის შემქმნელი. ის ამბობდა, რომ აი გერმანიაში დაწერილი პროგრამა ჭადრაკის იყო ხოლმე სუპერ რაციონალური და რაღაც წესებს მიყვებოდა. აი ისრაელში დაწერილი პროგრამა იყო პროვოკაციული, ანუ ხშირად რისკი ანსულებს აკეთებდა და მაბნევდა, მაინც ეხა ეს სულა ამიტომ გააკეთა თუ უბრალოდ ხო? ანუ ამით იმის თქმა მინდა, რომ ის პროგრამები, ის აპლიკაციები, რომელიც ჩვენს ირგვლივ არის, ის ფაქტურად არის ჩვენი ადამიანების სარკე. როგორებიც ვართ ჩვენ ადამიანები, ისეთი პროგრამებია ჩვენს ირგვლივ. შეუძლებელია, რომ პროგრამა იყოს ხარბი. ან პროგრამას გაუჩნდეს თვალთვალის სურვილი. აი რაღაც ბევრი არის ამაზე ლაპარაკი, ხო? ამას ქმნიან ადამიანები. ხანდახან ეს წინასწარ განსაზღვრულია ხოლმე, მაგრამ ხანდახან ხდება უნებრიეთ. ანუ ჩვენი სარკე არის ფაქტიურად. და იგივე არის ხელოვნური ინტელექტთან მიმართებაში, ანუ შიშები, რომელიც ჩვენ გვაქვს ხელოვნური ინტელექტთან დაკავშირებით, ეს არის შიში იმასთან, ანუ იმის შიში, რომ ის ნეგატიური რაც არის ადამიანში, ხო? არა ისახოს იქ. და რაც ჩვენ უკეთებთ, დღეს ბუნებას, ის არ გაგვიკეთოს ერთხელ ხელოვნურმა ინტელექტმა გადაწყვიტოს, რომ როგორც ჭიანჭველები ჩვენთვის არაფერს არ ნიშნავს, იმას ჩათვალოს, რომ ადამიანი ჩვენთვის არაფერს არ ნიშნავს და ამიტომ ისევ ჩვენზე არის ყველაფერი დამოკიდებული, თუ ხელოვნურ ინტელექტს გადავცემთ ჩვენს ფიქრებს, ოცნებებს, არ ვიცი რაც კარგ აზრებს, მაშინ შესაძლებელი იქნება, რომ ავისრულოთ ის ოცნებები, რომელიც სხვა რელიგიებში, ზღაპრებში, მითებში გვაქვს შენახული და აი ამაში დაგვეხმაროს და არა, თქვა, სხვა ცუდ რამეებში. აი ამით დავასრულებ. შემდეგი ჩვენი მოხსენება არის მეოთხე ინდუსტრიულ რევოლუციაზე და წარმოგიდგენთ მაკა მახათაძე. გამარჯობათ. მოგესალმებით ყველას. ნაწილი თქვენგანი მე უკვე წარსული ჩემი საქმიანობიდან კარგად მიცნობს. მიხარია რომ ყოველ წელს აქტიურად იღებთ მონაწილეობას ამ კონფერენციაში და თანდათან კიდე ახალი სახეებიც გვემატება. ორი სიტყვით ჩემ შესახებ, მე ვარ მაკა მახათაძე, პროფესიით ფიზიკოსი, დღევანდელ დღეს ამ წუთას ვარ IT აკადემიის სტეპის თანადამფუძნებელი და ამავე დროს ემისში ვარ საგანმანათლებლო ინოვაციების და ტექნოლოგიების სამსახურის უფროსი. დღეს მე მინდა თქვენ გესაუბროთ ინდუსტრია 4.0-ზე, რადგან ბევრს საუბრობთ, მარკოთ შეეხო ბევრი თემებს. თუ რა უნდა გავაკეთოთ, როგორ უნდა შევცვალოთ, რა უნდა ვასწავლოთ და რატომ უნდა ვასწავლოთ და რეალურად რომ დავინახოთ
რატომ გვჭირდება ჩვენ ეს ცვლილებები, მაგისთვის გადავწყვიტე, რომ დღეს თქვენთან მოვსულიყავი ამ თემით და მესაუბრა ზუსტად ინდუსტრია 4.0-ზე. მანამდე ორი სიტყვით, ვინც არის ის IT აკადემია სტეპი რა არის, ჩვენ საქართველოში, საქართველოს ფილიალი უკვე 3 წელია რაც ვართ, არის მსოფლიო ბრენდი, რომელიც დღესდღეობით 18 ქვეყანაში 56 ფილიალით არის წარმოდგენილი. გვაქვს უყველას ცენტრალიზირებულად ჩვენი სასწავლო პროგრამა, რომელზეც 65 მეთოდისტი მუშაობს და ქმნიან ზუსტად თანამედროვე ცხოვრებიდან და მომავლის პროგნოზიდან გამომდინარე იმ სასწავლო პროგრამებს ტექნოლოგიების ჭრილში, რომელიც ზუსტად სჭირდება მომავალში ადამიანის თავის დამკვიდრებისთვის. და შესაბამისად ვიყენებთ ინოვაციურ მეთოდებსაც და ახალ მეთოდებს სწავლების პროცესში, როგორიც არის თქვათ, პროექტზე დაფუძნებული სწავლება, დიფერენცირებული სწავლება, რომლის ფარგლებშიც უშუალოდ ვახდენთ თითოეული სტუდენტის ანალიზს და მის შესაძლებლობებს და საჭიროებებს და აქედან გამომდინარე ჩვენც ვახდენთ მისი სასწავლო პროგრამის გადალაგებას. ეხლა უახლოეს მომავალში 2019 წელს ჩვენ 20 წლის იუბილე გვისრულდება და ამასთან იმედი გვაქვს კიდევ რომ როგორც გენერალური დირექტორი გვპირდება ხელოვნური ინტელექტს უკვე გაუშვებენ ჩვენს პროგრამულ უზრუნველყოფაში, სადაც უკვე თვითონ ხელოვნური ინტელექტი დაიწყებს თითოეული სტუდენტისთვის დამატებითი სასწავლო მასალის შეთავაზებას უკვე სიღრმისეულად რომ განივითაროს თავისი უნარები და ცოდნა. ასევე ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი, რაც დღევანდელ დღეს არის, ეს არის კოგნიტური უნარების განვითარება. უკვე ბოლო პერიოდში გაცილებით გაიზარდა იმ ინფორმაციის მასამ, რომელსაც დღეს ჩვეულებრივი ადამიანი იღებს ერთი დღის მანძილზე და საჭირო არის, რომ ეს ინფორმაცია გადაამუშავოს და განსაზღვროს, რომელი არის სწორი, რომელი არ არის სწორი და რა როგორ უნდა გამოიყენოს თავის ყოველდღიურ ყოფით ცხოვრებაში. შესაბამისად ადამიანის ტვინს მოეთხოვება უფრო მეტი რესურსის გამოყენება და საჭირო არის თქვათ კონდეს უფრო მეტად განვითარებული კონცენტრირებას, ხარტიაზროვნების უნარი, დამახსოვრების უნარი და ამისთვის ზუსტად ჩვენ გვავნერგავთ ასევე სტუდენტებთან სპეციალური პროგრამა, რომელიც პრეტესტს უტარებს და ამ პრეტესტიდან გამომდინარე ურჩევს სპეციალურ ვარჯიშებს, რომლის საშუალებითაც მათ ეკძლევათ უკვე იმის შესაძლებლობა, რომ სადღაც 8 თვეში მიაღწიონ სასურველ შედეგს. ახლა უკვე გადავიდეთ უშუალოდ ჩვენს დღევანდელ თემაზე, ამით დავასრულებ სტეპზე საუბარს და ვისაუბროთ რა არის ზოგადად ინდუსტრიული რევოლუცია. რა მოხვება მას ზოგადად და რა იყო წარსულში და რას ველოდებით უახლოეს მომავალში. ინდუსტრიული რევოლუცია კაცობრიობის ისტორიაში პირველი ინდუსტრიული რევოლუცია არის ცნობილი, რომ დაიწყო 1784 წელს, მაშინ, როდესაც კაცობრიობამ ორთქმავალი გამოიგონა და გაუშვა. რასაც უკვე შემდგომ უკვე მოჰყვა მთელი რიგი ცვლილებები და გამოგონებები და სხვადასხვა დარგობრივი გამოგონებების დანერგვა და სადღაც 100 წლის მანძილზე უკვე კაცობრიობა მივიდა იმ ეტაპამდე, რომ 1870 წელს უკვე გამოიგონეს ელექტროენერგია. ელექტროენერგიის გამოგონების დროს შესაბამისად ყველამ ვიცით, რომ დაიწყო უკვე ქარხნების აშენება, წარმოება და ამ ქარხნებში უკვე ნელ-ნელა სხვადასხვა დაზგების შეტანა. რაც უკვე ითხოვდა ადამიანისაგან სხვადასხვა ცოდნას და უნარებს. რეალურად ჩვენ რასაც ვსაუბრობთ და მთელი მსოფლიო საუბრობს, ის მეთოდოლოგიაც, რაც დღეს ჩვენ გვაქვს განათლების სისტემაში, არის 200 წლის წინ მოგონილი მეთოდოლოგია, რომელიც უშუალოდ სჭირდებოდა მეორე ინდუსტრიულ რევოლუციას, რომ ხალხი და ადამიანები უნდა გაეზარდათ ქარხნებში სამუშაოდ და უნდა შეესრულებინათ რობოტიზირებული სამუშაო. მათ ჰქონდათ განსაზღვრული გეგმა, იცოდნენ ინსტრუქცია, თუ რა როგორ უნდა გაეკეთებინათ, რომ მიეღწიათ თავისი შედეგისთვის. იქ არ იყო საერთოდ საჭირო, რომ ვიღაცას კრეატიულობა გამოეჩინა, ვიღაცას რაღაც თვითნებურად რაღაც შეეცვალა, რადგან ეს ყველაფრის დესტრუქტურიზაციას გამოიწვევდა. შესაბამისად, ცოდნასაც ვაწვდით ზუსტად ისე,
რაც იყო იმ ცხოვრებისთვის საჭირო. შემდეგ კიდევ 100 წელი დასჭირდა კაცობრიობას, რომ ჩვენს ცხოვრებაში უკვე შემოსულიყო ელექტრონიკა და ნელ-ნელა წარმოებაც უკვე ავტომატიზირებული ყოფილიყო. რა მოხდა ამ დროს? რეალურად ნელ-ნელა ეს ჩვეულებრივი ელექტრონული ქარხნული დანადგარები ჩაენაცვლა ავტომატიზირებული რობოტებით, ნაწილობრივ ავტომატიზირებულით და განსაკუთრებით ისინი შემოვიდა იმ დარგში, სადაც ადამიანს უწევდა ძალიან მძიმე სამუშაო, ან იყო სიცოცხლისათვის რისკის მომტანი სამუშაო და შესაბამისად ცდილობდნენ უკვე რომ აქ უკვე მანქანებს შეესრულებინათ მათი როლი. და დღეს უკვე ეს ყველაფერი კიდევ უფრო მეტად განვითარდა და უკვე მივედით კიბერფიზიკურ სისტემებთან, სადაც ფაქტიურად ბევრ წარმოებაში ავტომატიზირებულმა და ჭკვიანმა რობოტებმა ჩაანაცვლეს ადამიანები, ისინი უკვე ასრულებენ არა მარტო მძიმე სამუშაოს, არამედ თქვათ რუტინულ სამუშაოს და ადამიანებს უკვე უნთავისუფლდებათ დრო იმისთვის, რომ მეტად შემოქმედებითები იყვნენ, კრეატიულები და სხვა საქმისთვის დახარჯონ უკვე დრო. და ზუსტად აქ ისმის კითხვა, თუ როგორ შეიცვლება ცხოვრება და რა მოხდება ზუსტად ამ კიბერფიზიკურ სივრცეში და როგორ უნდა ვიცხოვროთ ჩვენ. და არა მარტო ჩვენ, არამედ იმ თაობამ, რომელიც რეალურად ეხლა იწყებს სკოლაში შემოსვლას, ან ეხლა სწავლობენ სკოლაში და სულ რაღაც 5-დან 10 წლამდე დიაპაზონში მოგვადგება კართან ის ხელოვნური ინტელექტი უკვე გამართული, რაზეც სანდრო საუბრობდა, ის ცხოვრება, რაზეც თქვათ მარკოს საუბრობდა და რა უნდა გავაკეთოთ დღეს, თქვათ ჩვენ იმისთვის, რომ ჩვენი ბავშვები და მომავალი თაობა იყოს მზად. პატარა ვიდეოს გაჩვენებ, არ ვიცი, გაეშვება თუ არა, რაც ასახავს თუ რა არის ინდუსტრიული რევოლუციები და რა იქნება უახლოეს მომავალში. History has been witness to industrial revolutions that have taken place over the ages. The first revolution, triggered by steam power, proved that manpower is not the only way to progress. Machines joined muscle and reduced human effort. The second industrial revolution brought the world together with electric power. Leaps in technology paved the way to a new way of life and a global economy. Then, the computer changed everything. Information technology and electronics led the third industrial revolution. Workplaces became smarter, technology got personal, and communication went mobile. The fourth industrial revolution is bringing together physical and digital worlds across industries to create an interconnected global value chain. Powerful technology, incredible connectivity, and unlimited information is available at your fingertips. Breakthroughs like machine learning, artificial intelligence, augmented reality, blockchain, robotics, and Internet of Things are rapidly changing the way we live our lives. The consumer is at the center of a connected ecosystem that delivers personalized needs at any time of choice. Business leaders across the world are gearing up to be a part of this ecosystem and be omnipresent for their consumers. New players enter and disrupt the game every day while constantly changing the rules. Organizations must change the way they work and strategize while adapting to the new world. It's time to leverage emerging technologies and seek collaborative opportunities to provide new and personalized experiences for everyone. Digitalization brings the world closer by erasing physical boundaries and breaking limits. It's important to keep up with the demands of a transforming world that seeks access to incredible opportunities in the most intimate of environments. Are you ready to lead the fourth industrial revolution? Well, ეს მხოლოდ ჩვენთვის არ არის კითხვა, ეს მთელი მსოფლიოს ვავს ამ შეკითხვას.
არიან თუ არა მზად მეოთხე ინდუსტრიული რევოლუციისთვის და რა უნდა გააკეთონ და რა ცვლილებები უნდა შეიტანონ, რომ ზუსტად მომავალი თაობა მზად შეხვდეს ამ სულ ყველაფერს. დასავლეთ და განვითარებულ ქვეყნებს კიდევ სულ სხვა პრობლემები უდგათ, ისინი სულ სხვა თემებზე ფიქრობენ, მაგრამ ჩვენთვის, როგორც საქართველოსთვის ამ ეტაპზე ჯერ გვაქვს საფიქრალი ის, რომ ტექნოლოგიურად რამდენად მზად ვართ და ჩვენი ციფრული წიგნიერებით და ცნობიერებით რამდენად მზად ვართ ჩვენ და ჩვენი ახალი თაობა იმისთვის, რომ ეს ცხოვრება მივიღოთ ჩვენს ყოველდღიურ ყოფით ცხოვრებაში. დასავლეთს დღეს კიდევ სხვა საფიქრალი აქვს, მათ აქვთ ესეთი ტერმინი არის well-being-ი, ანუ ადამიანების ფსიქიური ბედნიერების კოეფიციენტის ამაღლება და ბედნიერების და სიყვარულის დანერგვა, რაზეც ჯეკმა საუბრობდა, რომ რეალურად ადამიანები უნდა იყვნენ უფრო კეთილები და მოსიყვარულეები, რადგან განსხვავდებოდნენ იმ მანქანებისგან და ასევე ეს მეორე დიდი თემა კლიმატური ცვლილებები მთელს დედამიწაზე, რომელიც მთლიანად გადაავაგებს მთელ სახელმწიფოებრივ განლაგებას და ეკონომიკას მთელი მსოფლიოსი. მაგრამ ჩვენ ჯერ კიდევ ამაზე არ ვფიქრობთ, ჩვენი საფიქრალი ამ წუთას არის ის, რომ უკვე კარზე რომ მოგვიკაკუნა ტექნოლოგიურმა ცვლილებებმა, რამდენად მზად ვიქნებით ჩვენ ამისთვის. ასევე მინდა გაჩვენოთ და ნელ-ნელა მივიდეთ იქამდე, რომ ჩვენთვის ეს წარმოუდგენელი არ იყოს და თქვათ ირონიის მომგვრელი, რომ ეს აქ ჩვენთან როდის მოვაო. ამიტომ ნაბიჯ-ნაბიჯ მინდა რომ გაჩვენოთ რა ხდებოდა და რა მოხდებოდა თითოეულ ინდუსტრიულ რევოლუციას. მაგალითად, პირველი ინდუსტრიული რევოლუციამდე არსებობდა პროფესია, ასეთი მაღვიძარა ადამიანი, რომელიც ქუჩაში დადიოდა და აღვიძებდა ადამიანებს. ეს აქტუალური იყო განსაკუთრებით მეორე ინდუსტრიული რევოლუციის დროს, როდესაც ხალხი ყველა ერთ დროს ქარხანაში ერთ და იგივე დროს მიდიოდა. დღეს ყველამ ვიცით, მაღვიძარა უკვე ცალკე მოწყობილობაც აღარ გვაქვს, რადგან ტექნოლოგიების შემოსვლამ ჩაანაცვლა ამ ადამიანების პროფესია და დღეს ახალ თაობას რომ ვაჩვენებ, ვერც კი ხვდებიან სურათებიდან, რას ნიშნავს ეს სურათები და რა პროფესია შეიძლება ყოფილიყო. კიდევ ერთი პროფესია, ეს არის ლამპიონების ამთები ქუჩაში. იმ პერიოდში ესეც იყო ერთ-ერთი პროფესია, რომელზეც ბევრი ადამიანი იყო დასაქმებული, მაგრამ დღეს ტექნოლოგიებმა სრულებით ჩაანაცვლა ეს ადამიანები და რეალურად აქ ისმის კითხვა, რომ რა უნდა გააკეთონ ადამიანებმა და რითი უნდა დასაქმდნენ. კიდევ ერთი მესამე ინდუსტრიული რევოლუციის ერაში დაკარგული პროფესია, ეს არის სტამბაში შაბლონების და ტექსტების ამწყობის პროფესია. რეალურად ყველამ ვიცით, რომ ამას ყველაფერს რუტინულ სამუშაოს ადამიანი ასრულებდა, დღეს ამას კიდევ ყველაფერს აკეთებს კომპიუტერი, მართალია კომპიუტერთან ისევ ადამიანი ზის, მაგრამ ამ ადამიანს სჭირდება გაცილებით მეტი უნარი, ვიდრე მანამდე წინამორბედ პროფესიის ადამიანს სჭირდებოდა. კიდევ არის რამოდენიმე მაგალითი, თქვათ პოსტალიონის, არის ტელეგრაფის მაგალითი და კიდევ ჩვენ უფრო მეტი თვალსაჩინოებისთვის მოვიტანე ბუღალტრების პროფესია. მინდა გაჩვენოთ, რომ შეიძლება არ გაქრეს პროფესია, მაგრამ იმ პროფესიის წარმომადგენელს და პროფესიონალს სჭირდება უნარების შეცვლა და გაცილებით მეტი საფეხურით წინსვლა, რომ შეძლოს თავის სამუშაოს შესრულება. მარტივი მაგალითია, თუ გავიხსენებთ, როგორ ანგარიშობდნენ ბუღალტრები ჩვენს ბავშვობაში, აქ ყველა ისეთი ასაკის ვართ, რომ ყველას ვართ მოსწრებული ეგრეთ წოდებულ ჩოტკებს, როდესაც ბუღალტრები ანგარიშობდნენ. შემდეგ მათ ცხოვრებაში შემოვიდა კალკულატორები. კალკულატორი ჩაანაცვლა Excel-მა, შემდეგ Excel-ის შემდეგ უკვე გაჩნდა უამრავი პროგრამული უზრუნველყოფა, რომელიც უკვე მათ სამუშაოს ასრულებს და უმსუბუქებს ბუღალტრებს სამუშაო პროცესს და შესაბამისად ბუღალტერს უკვე სჭირდება სხვა უნარები, ელემენტარულად უნარები კომპიუტერის ცოდნის და ამ პროგრამასთან მუშაობის. დღეს პრინციპში არის კიდევ უფრო დამატებით სხვა პროგრამებიც, რომლებიც ბუღალტრის სამუშაოს გარდა კიდევ აკეთებს ანალიტიკას და აკეთებს პროგნოზირებას და თქვათ გადაწყვეტილებების ანალიზსაც უკეთებს და ამბობენ, რომ მაგალითად უახლოეს მომავალში უკვე შეიძლება ხელოვნურმა ინტელექტმაც ჩაანაცვლოს და შეასრულოს ეს სამუშაო.
აქვე ისმის თუნდაც კითხვა, რომ რა იქნება მეოთხე ინდუსტრიული რევოლუციის შემდეგ და რომელ პროფესიებს ემუქრება ზოგადად გაქრობა, ან და რომელ პროფესიებში უწევს ადამიანებს უნარების შეცვლა და გადაწყობა. და ზოგადად რა იქნება უახლოეს მომავალში. LinkedIn-მა გამოაქვეყნა პროფესიების სია, რომელიც ბოლო 10 წლის მანძილზე საერთოდ არ არსებობდა და ბოლო 10 წლის მანძილზე ნელ-ნელა გაჩნდა. მანამდე ადამიანები ვერც იოცნებებდნენ და ვერც იფიქრებდნენ ასეთ პროფესიებზე, რადგან ეს ტექნოლოგიები საერთოდ არ არსებობდა. რამოდენიმე არის ჩამოთვლილი, 10 ჩამონათვალიდან 8 არის ტექნოლოგიური პროფესია, 2 არის ბევრს ეღიმება ხოლმე უფრო ფიტნესთან დაკავშირებული და ადამიანის სხეულის სილამაზესთან დაკავშირებული პროფესია. გამოვყოფ თავიდან მათ, რომ არის ზომბას ინსტრუქტორი და ამერიკაში გაჩნდა beach body coach-ერი, ანუ ადამიანი, რომელიც სხვებს ეხმარება თავისი სხეულის გალამაზებაში და დანარჩენი 8 სულ ყველა არის ტექნოლოგიური პროფესია. მათ შორის არის თქვათ iOS და Android დეველოპერები, ანუ ეს ის ადამიანები, რომლებიც წერენ სპეციალურ პროგრამებს და აპლიკაციებს ჭკვიანი მობილური ტელეფონებისთვის, smart ტელეფონებისთვის. ადრე საერთოდ არ არსებობდა smart ტელეფონი და შესაბამისად ესეთი პროფესიაც არ საჭიროებდა. ასევე არის სოციალური მედია მენეჯერები, რადგან უკვე სოციალური ქსელი გაჩნდა. შემდეგ უკვე აღმოჩნდა, რომ ადამიანების 90% ჩართული არის სოციალურ ქსელში, შესაბამისად რეკლამამ შეიცვალა უკვე სახე და ნელ-ნელა ტელევიზიაც და სხვა მედია არხებიც ინაცვლებს ინტერნეტში. შესაბამისად სოციალურ ქსელშიც რეკლამა უფრო მეტად შედეგის მომტანი არის, ვიდრე სხვა არხებით გაკეთებული მარკეტინგი. და ზუსტად აქედან გამომდინარე საჭიროებს ისეთ პროფესიას, რომელიც აწყობს იმ შესაბამის რეკლამას, რომელიც ჩვენ მოგვდის მაგალითად სოციალური ქსელიდან. და აქ არის კიდევ ღრუბლოვანი სისტემის სპეციალისტები, არის big data სპეციალისტები და ანალიტიკოსები, რომლებიც ზუსტად ეხება იმ ახალ ტექნოლოგიებს, რომელიც უფრო ბოლო პერიოდში გაჩნდა და ამის საჭიროება უკვე მოიტანა იმ ჭკვიანმა ტექნოლოგიებმა, რომელიც დღევანდელ დღეს არის ჩართული მთელ მსოფლიოში. ყველას გვსმენია, რომ მალე იქნება ვთქვათ ჭკვიანი მაცივარი, ჭკვიანი სარეცხის მანქანა, ჭკვიანი მიკროტალღური, ეს ჩვეულებრივ ყოფით ცხოვრებაში. დანარჩენ სხვა ნაწილში უკვე არის ტექნოლოგიები ჭკვიანი ქალაქის ჭრილში, რომელსაც ბევრი ქვეყანა იყენებს და ზუსტად იყენებს იმისთვის, რომ გააუმჯობესოს, თქვათ, ქალაქის მომსახურება იქნება ეს სერვისი, თქვათ, ენერგოეფექტურობა დააბალანსოს და ასე შემდეგ. ამას სულ ყველაფერს უკვე სჭირდება ახალი პროფესიის ადამიანები, რომელიც სულ ყველაფერს ამის აწყობას და მომსახურებას შესძლებს. და ზუსტად აქ ისმის ესეთი კითხვა და ამბობენ, გვაჩვენებენ თუ როგორ შეიცვლება პროფესიები და როგორ ჩანაცვლდება ადამიანის რუტინული შრომა. აქ ყველა ვიდეო რაც არის მოტანილი ამ კოლაში, დღეს უკვე არსებობს, Amazon-ი უკვე ტესტავს ამას სულ ყველაფერს და Amazon-ის საწყობში დადიან თქვათ რობოტები და ისინი გადაადგილებენ საქონელს ადამიანების მაგივრად. ფერმერები, სადაც უკვე რეალურად უპილოტო ტრაქტორები და მანქანები იქნება, უკვე ტესტავენ, ასევე მაგალითად ძროხის მოსაწველი აპარატურა სულ ყველაფერი იქნება ავტომატიზირებული, მშენებლობის მაგალითად 3D პრინტერი, რომელიც ააშენებს სახლს და 3D პრინტერის საშუალებით, როგორც ამბობენ, ერთ პატარა სახლს სულ რაღაც მაქსიმუმ 3 დღე სჭირდება და ჯდება $10,000-მდე ასეთი პატარა სახლი. მანქანათ მშენებლობა, დიდი გადამზიდავი მანქანები, სხვათა შორის ერთი კვირის წინ იყო, რომ ანგელა მერკელმა გამოსცა ბრძანება, რომლის საშუალებითაც ტრანსპორტის სამინისტროს შეაქვს ცვლილება
და სავალდებულო ხდება, რომ კვირაში ერთხელ უპილოტო გადამზიდავმა მანქანებმა გადაზიდონ ტვირთი. ეს ჩვენთანაც არის მაგალითად მაკდონალდსში ჭკვიანი ტექნოლოგიების საშუალებით ავტომატურად self-service-ი, რომ ჩვენ თვითონ უყვეთავთ რა გვინდა. ჯერ რობოტი არა აქვს დადგმული თბილისის მაკდონალდსში, მაგრამ მე მგონი აქაც მალე ჩამოიტანენ ამ ტექნოლოგიას. მედიცინაში ვაჩვენებენ, ვინც ვერ ხედავს, თქვათ 900-იანი წლების დასაწყისში ერთი მანქანა იყო ნიუ-იორკში და შემდეგ უკვე 20 წლის შემდეგ მხოლოდ ერთი ცხენიანი ადამიანი მოდიოდა ქალაქის ქუჩაში. ზუსტად კითხვა არის ის, რომ არიან თუ არა ჩვენი შვილები მზად ყველაფერი ამისთვის, ჩვენ რაც არ უნდა გაგვეცინოს, რომ ეს არასოდეს არ იქნება. ეს პროცესი უკვე კაიხნის დაწყებული არის და ჩვენ რაც არ უნდა შევეწინააღმდეგოთ მას, ის თავის რელსებზე დგას და სიჩქარეც აკრეფილი აქვს. ერთადერთი წინააღმდეგობის გაწევას ჯობია ვიფიქროთ იმაზე, თუ რა უნდა გავაკეთოთ, რომ ჩვენი ადგილიც იყოს ამ მატარებელში და ამ მატარებელს არ ჩამორჩეთ და რაღაცა პატარა ადგილი მაინც ვიპოვოთ. ასევე აქვეყნებენ და პროგნოზს აკეთებენ იმ სფეროებზე, თუ რა როგორ გადალაგდება, იმიტომ რომ როგორც პროგნოზს აკეთებენ, იქნება სრულად შრომითი ბაზრის გადალაგება მოხდება, ასევე შრომითი სივრცის გადალაგება, ოფისები შეიცვლება, მენეჯმენტის სტრუქტურა უნდა შეიცვალოს, იმიტომ ამ მომავალ თაობას სულ სხვა მოთხოვნები იქნება, სულ სხვა ცხოვრების პრინციპი იქნება და სულ სხვანაირად უნდათ რომ დაამკვიდრდნენ და იმუშაონ. შესაბამისად, დანარჩენ ყველა სისტემასაც მოუწევს გადალაგება. აქაც ზუსტად იგივე არის მოყვანილი, რაც მარკო მილაპარაკა, რომ რეალურად ძალიან დიდი მოთხოვნა იქნება შემოქმედებით სამუშაოზე, დიდი მოთხოვნა იქნება ტექნოლოგიებზე, მასწავლებლებზე, რადგან ძალიან ტრენდული გახდება კოუჩინგი, უბრალოდ მასწავლებელი ისეთი ფორმით აღარ იქნება, როგორც დღემდე იყო და თქვათ მასწავლებელი კი არ უნდა იყოს ცოდნის და საგნის ცოდნის გადამცემი, არამედ მასწავლებელი უნდა იყოს კოუჩერი, მასწავლებელი უნდა იყოს გზის გამკვლევი და მაჩვენებელი და ბავშვებმა და მომავალმა თავმა არა აქვს მნიშვნელობა ეს ბავშვი იქნება თუ დიდი, შეიძლება 30 წლის ზრდასრულ ადამიანსაც ვასწავლოთ რაღაც, თვითონ ადამიანმა უნდა შეძლოს, როდესაც გზას დაანახებენ, თვითონვე უნდა გაიკვალოს შემდეგ და იპოვოს ამ გზაზე თავისი ადგილი. ასევე თვითონ სამედიცინო სფეროში მომვლელებზე იქნება და ყურადღების მიმქცევა ადამიანებზე, სხვათა შორის 1-2 ისეთი კომენტარიც გამოჩნდა, რომ მომავალში ადამიანებს კომუნიკაციის დეფიციტი ექნებათ და ექმნებათ და ასაკიანი ხალხისთვის ძალიან პოპულარული პროფესია ჩნდება, მათთან ურთიერთობის დამყარებელი ადამიანები, ვინც უბრალოდ მიხედავენ და ელაპარაკებიან და მათთან ერთად გაატარებენ დროს. და დანარჩენში ვთქვათ, სადაც რუტინული და მძიმე სამუშაოს ასრულებს ადამიანი, ფაქტიურად იქ მოხდება მათი ტექნოლოგიებით ჩანაცვლება. ორი სიტყვით, კიდევ ბევრ დროს აღარ წაგართმევთ, ორი სიტყვით მინდა კიდევ გაჩვენოთ თვითონ ფანტასტების მიერ ნაპროგნოზები თუ ნაწინასწარმეტყველები, რასაც დავარქმევთ, ეს უკვე ჩვენი გადასაწყვეტი არის და თქვენი პირადად ნება არის, მაგრამ ფაქტი მაინც რჩება ფაქტად. მაგალითად, თავის დროზე 1887 წელს ედვარდ ბელამიმ დაწერა ესეთი ნაწარმოები უკან გახედვა, სადაც მას აქვს დეტალურად აღწერილი ესეთი რაღაც, რომ თავისი პერსონაჟი შედის რესტორანში
და მას დახვდება ისეთი მოწყობილობა და ხელში უჭირავს რაღაცა პატარა ბარათივით, რომლის საშუალებითაც გადაიხდის თავისი კვების საფასურს. და იქ აღწერს ედვარდ ბელამი, რომ იქნება ისეთი ტექნოლოგია, როდესაც ადამიანს წვდომა ექნება თავის დანაზოგებთან, მსოფლიოს ნებისმიერი წერტილიდან და შეიძლება ნებისმიერ დროს მისი გამოყენებაო. მაშინ ეს იყო წარმოუდგენელი და რეალურად პირველი პლასტიკური ბარათი 1951 წელს შეიქმნა. ანუ სადღაც რომ ვთქვათ 60 წლის შემდეგ, ნახევარი საუკუნის შემდეგ გამოიგონა კაცობრიობამ პლასტიკური ბარათი. ასევე მობილურ კავშირზე არის ძალიან ბევრი ნაწინასწარმეტყველებელი. ჯონ ვოტკინსი, ესეთი ამერიკელი ინჟინერი იყო, ცნობილი ფუტუროლოგი, რომელიც პროგნოზირებდა რეალურად და მან ასეთი რაღაც გადაწყვეტა, რომ 1900 წელს ქალთა ჟურნალში გამოაქვეყნა თავისი პროგნოზები თუ რა იქნებოდა 100 წლის შემდეგ. ერთ-ერთი იყო მობილურ კავშირზე პროგნოზი, სადაც ის ირონიით ქალბატონებს მიმართავდა, რომ წარმოიდგინეთო ისეთი მოწყობილობაო იქნებაო, რომ თქვენი მეუღლეო ატლანტიკის ოკეანის შუაგულიდანო მსოფლიოს ნებისმიერ წერტილშიო დაგიკავშირდებაო და გაიგებსო სათხარო და რას აკეთებო. ასევე ამ სტატიაში მას ძალიან ბევრი ჩამონათვალი აქვს, ბევრი შეეხება ტექნოლოგიურ გამოგონებებს, არა მარტო მობილურ კავშირს, არამედ თქვათ ტელემაუწყებლობასაც, ციფრულ ფოტოგრაფიას, ფაქტობრივად ისეთი რაღაცეებზე აკეთებდა პროგნოზს, რომელიც მართლა ახდა სადღაც ნახევარი საუკუნის შემდეგ. ასევე ნიკოლა ტესლამაც გამოაქვეყნა 1909 წელს სტატია New York Times-ში, სადაც ის აღწერდა დეტალურად იმ მოწყობილობას, რომლის საშუალებითაც ადამიანებს შეტყობინებების გაცვლის საშუალება ექნებოდა ერთმანეთთან. და აქ უბრალოდ მე სურათი მოვიტანე 1966 წელს გადაღებული ფილმიდან, ტელესერიალი გადიოდა იმ პერიოდში, თუმცა ვარსკვლავური გზა. სადაც მთავარ გმირს ხელში უჭირავს პატარა მოწყობილობა, რომელიც არის გასაშლელი თხელი პატარა მობილური ტელეფონი. ეს ხდება 1966 წელს ეს ფილმი. ამ ფილმში ძალიან ბევრი ტექნოლოგიური პროგნოზი არის და ისეთი ტექნოლოგია, რომელიც სულ რაღაც 10 წლის წინ შემოვიდა ზოგიერთი მათგანი ჩვენს ცხოვრებაში და ყველას გვახსოვს ასეთი პატარა მობილური ტელეფონი, სადღაც 1990-იანი წლების ბოლოს შემოვიდა, მოტოროლამ როდესაც გამოუშვა და სულ პირველად მობილური კავშირი დაანერგა მსოფლიოში 46 წელს მოტოროლამ და პირველი მობილური ტელეფონი, როგორც ესეთი ტელეფონი, 73 წელს გამოუშვეს და იყო უზარმაზარი ზომის. და 66 წელს კი ფილმი აქვს გადაღებული, სადაც ადამიანს ხელში უჭირავს უკვე პატარა ზომის კომპაქტური მობილური ტელეფონი. ასევე ტელემაუწყებლობაზე იყო ძალიან ბევრი პროგნოზი, თვითონ ჯონ ვოტკინსაც ჰქონდა იგივე სტატიაში გამოქვეყნებული, რომ ამბობდა, რომ მოვა დრო, როდესაცო ვთქვათ იტალიაშიო ოპერა რომ იქნებაო, ჩვენ სახლებში შეგვეძლება ჩვენი ოჯახის წევრებთან ერთად იმის ყურებაო. ესეც პრინციპში 1900 წელს თქვა მან და უკვე ტელევიზია ყველამ ვიცით, როდესაც შემოვიდა. ასევე აიზეკ აზიმოვი, ძალიან ცნობილი ფანტასტი, რომელმაც 1965 წელს თქვა და იწინასწარმეტყველა, რომ იქნებოდა პლაზმური ტელევიზორი და იქნებოდა 3D გამოსახულებები და ჰოლოგრამული გამოსახულებები. აიზეკ აზიმოვმა ასევე თავის დროზე შექმნა რობოტოტექნიკის 3 კანონი და ის ამბობდა, რომ მოვა დედამიწაზე ცხოვრება, როდესაც რობოტები შეასრულებენ ბევრ რუტინულ სამუშაოს და ადამიანების დამხმარები იქნებიან რობოტები. ის შეიძლება სხვა საშიშროებასაც ხედავდა, რომელზეც ჩვენ დღეს კითხვები გვიჩნდება და ზუსტად აქედან გამომდინარე მან შემოიღო ის რობოტოტექნიკის 3 კანონი, რომლის ერთ-ერთი პირველი კანონი არის ის, რომ რობოტებმა არასდროს არ უნდა მიაყენონ ზიანი კაცობრიობას და ადამიანებს და მათი მალი არის, რომ ყოველთვის სასიკეთო საქმე გააკეთონ კაცობრიობისთვის. კიდევ ერთი მაგალითი და უკვე დაგანებებთ თავს არის მაგალითად ეს იყო 1968 წელს კიდევ ერთი გადაღებული სერიალი 2001 წლის კოსმოსური ოდისეა.
სადაც მათ აქვთ გამოტანილი iPad-ები. 1961 წელს კოსმონავტების ხედან დილას ვახშმობენ, საუზმობენ და იღებენ ინსტრუქციას iPad-ის საშუალებით და ვიდეოს უყურებენ თუ რა უნდა გააკეთონ. იქვე პასუხობენ, იქვე ეძებენ რაღაცას და ამ ფილმში ძალიან ბევრი ტექნოლოგიური პროგნოზი არის, რომელიც მაგალითად სულ რამოდენიმე წლის წინ შემოვიდა. ჭკვიანი ტელევიზორები, smart TV, სადაც ტელევიზორი, პლაზმური ტელევიზორი 6 ნაწილად არის გაყოფილი და 6-ვე ნაწილში სხვადასხვა გადაცემა მიდის, მაგალითად. კიდევ ერთი საინტერესო მოვლენა, რაც იყო კაცობრიობის ისტორიაში, ეს 1900 წელს ფრანგმა მხატვარმა ითავა მარკ კოტესმა, რომ გაეკეთებინა ფუტურისტული ხედვის ბარათები, შეკრიბა მხატვრები და დახატეს თუ როგორ ხედავდნენ საფრანგეთს 2000 წელს. ეს ბარათები მერე ადგენენ და თამბაქოს ქარხანასთან ერთად გაავრცელეს მთელს მსოფლიოში და შემდეგ უკვე სათამაშოების ფილმებთან ერთად მთელ მსოფლიოში გაავრცელეს. დღესდღეობით არის სულ 80 ბარათი შემორჩენილი და როდესაც შეისწავლეს ეს ბარათები, აღმოჩნდა რომ ამ ნაწინასწარმეტყველებიდან, რასაც ისინი ხედავდნენ იმ პერიოდში, 80% მართლა ასრულდა. და დღეს გვაქვს ის ყველაფერი, რასაც ისინი ამბობდნენ, რომ იქნებოდა ისეთი რობოტები, რომლებიც მანდილოსნებს სახლის დალაგებაში დაეხმარებოდა, რომელიც ჩვენი დღევანდელი ელექტროცოცხის მსგავსი არის ზუსტად, ასევე რომ იქნებოდა ისეთი საფრენი საშუალებები, რომლის საშუალებითაც ბევრი ადამიანი ერთდროულად გადაიფრენდა ერთი ქვეყნიდან მეორე ქვეყანაში, ანუ თვითმფრინავები, მატარებლები და უამრავ ისეთ რაღაცებზე, ტელემაუწყებლობაზე, მობილურ კავშირზე, იქაც ზუსტად იგივე არის გამოსახული. ამას არ ჩამორჩა არც გერმანია. გერმანია მათ შოკოლადის ქარხანასთან ერთად 12 ბარათი გაამზადა და მთელ სოფლიოში გაავრცელა და აქეთ ორი ცალი ნიმუში მაქვს მოტანილი, ერთ-ერთი, რაზეც ამბობდნენ, რომ იქნებოდა მომავალში ამინდის შემცვლელი. ანუ თუ დაინახავდნენ, რომ ბევრი ღრუბელი მოიკრიბებოდა და სეტყვა წამოვიდოდა ან წვიმა, მათ ექნებოდათ ისეთი დანადგარი, რომლის საშუალებითაც ამ ღრუბლებს გაფანტავდნენ და მზე გამოვიდოდა. რეალურად თქვენ უკვე ხედავთ, რომ ბევრი რამე მართლა, რასაც ფიქრობდნენ და ხედავდნენ და ამბობდნენ ხმამაღლა, ეს ყველაფერი მოვიდა ჩვენს ყოველდღიურ ცხოვრებაში. და საბოლოოდ მინდა კიდევ ერთი ფუტუროლოგი აღნიშნო, ეს არის რეი კურცველი, რომელიც დღევანდელ დღესდღეობით არის Google-ის ტექნიკური დირექტორი. მან რამოდენიმე პროგნოზი, რაც გააკეთა 98 წელს, 100%-ით ასრულდა. თან როგორც კი თარიღებში წინასწარმეტყველა, პლუს-მინუს 1 წლის ცვლილებით და ცდომილებით სულ ყველაფერი ახდა. ერთ-ერთი მისი წინასწარმეტყველება იყო, რომ ამბობდა, რომ კომპიუტერიო, უბრალოდ 90 წელს წინასწარმეტყველა და თქვა, რომ 1998 წელს კომპიუტერი მოუგებს ჭადრაკის მსოფლიო ჩემპიონსო. მართლაც სანდრომაც ისაუბრა, ეს ყველაფერი მოხდა 1997 წელს, ერთი წლით ადრე, ვიდრე მან თქვა. ასევე თქვა, რომ 2010 წელს პერსონალურ კომპიუტერს ექნება უკაბელო კავშირიო. ყველამ ვიცით, რომ მართლაც შემოვიდა ისეთი კომპიუტერები, რომელსაც ჰქონდა უკაბელო კავშირი და ასევე თქვა, რომ კითხვაზე პასუხის გაცემა შეიძლებაო. ყველამ ვიცით, რომ დღეს გვაქვს უკვე ესეთი ტექნოლოგია, Alexa იქნება ეს, Hello Google იქნება, თუ Apple-ის Siri იქნება, ყველას აქვს ამის საშუალება. ბევრი რამ, ასევე მან თქვა, რომ იქნება სათვალე, რომელშიც კომპიუტერი იქნება ჩაშენებულიო და ჩვენ გავგვცემს ყველაფერზე პასუხსო და ეხლა კიდე მან გამოუშვა ახალი პროგნოზი, თუ რა იქნება უახლოესი 100 წლის მანძილზე. რომელსაც მთელი მსოფლიო შეხურებს და ყველა უკვე იმ იმედით შეხურებს, რომ დარწმუნებულები არიან, რომ ეს ყველაფერი ასრულდება, რასაც ეს ადამიანი ამბობს, თან მით უმეტეს ის, როდესაც ამბობდა, Google-ში არ მუშაობდა ჯერ და თვითონ ეწეოდა ამ მოღვაწეობას და გამომგონებელი იყო და ხელოვნურ ინტელექტზე მუშაობდა. დღეს ის უკვე
Google-ის ტექნიკური დირექტორი არის და თვითონ უშუალოდ იღებს იმ ცვლილებებში მონაწილეობას და თვითონვე ნერგავს, რასაც თქვათ ჩვენ დღესდღეობით Google-ის პროდუქტების საშუალებით ვიღებთ. და შეგვიძლია მოусმინოთ ამ ვიდეოს და ამით უკვე დავასრულებთ ჩვენს პრეზენტაციას. კურსს აქვს დაწერილი 7 წიგნი, რომელთაგანაც 5 გახდა ბესტსელერი. აქვს 20 სადოქტორო ნაშრომი და დაჯილდოებულია 3 სხვადასხვა ამერიკის პრეზიდენტის მიერ. იგი აგრეთვე არის ფუძემდებელი ბევრი თანამედროვე ტექნოლოგიური ინოვაციების, დღეს კი მუშაობს Google-ის ტექნიკური დირექტორის პოზიციაზე, სადაც გუნდთან ერთად ანვითარებს ხელოვნური ინტელექტის პროექტს. ცოტა ხნის წინ იგი გამოვიდა ტექნოლოგიური სამომავლო ტრენდების პრეზენტაციით, სადაც ბევრს მისი წინასწარმეტყველება არადამაჯერებლად მიაჩნდა. მაგრამ არ უნდა გაგვიცნოს, რომ ტექნოლოგია ვითარდება არასწორ ხაზოვნად, არამედ ექსპონენციალურად. პლანეტის ყველაზე ავტორიტეტული ფუტუროლოგისგან წარმოგიდგენთ მსოფლიოს შემდეგი 100 წლის ტექნოლოგიური პროგრესის პროგნოზს. 2019 წელი. ხდება ყველანაირი სახის კაბელი პერსონალური და პერიფერიული მოწყობილობებისგან. მიკროკომპიუტერები ჩაშერდება აბსოლუტურად ყველა მოწყობილობაში თუ ნივთში, იქნება ეს სამკლაური ავეჯი თუ კედელი. იგივე ეხება ფოტო და ვიდეო კამერებსაც, რომლის ზომაც დაბატარავდება ბრტყელად რეგად ეკრანამდე. აგრეთვე შეიქმნება თვალის ყურის და სხვა სახის ხელოვნური ნეირონული იმპლანტები, რომლებიც იქნება შეზღუდული რაოდენობით, მაგრამ მაინც ხელმისაწვდომი მოსახლეობისთვის. პაციენტებს ექნებათ საშუალება აღიდგინონ დაკარგული შესაძლებლობები და შეძლონ სიარული ეგზოსკელეტის მეშვეობით, რომელიც იმართება მიკროკომპიუტერის თვინის ინტერფეისიდან. სიგნალებს მას აძლევენ სხვადასხვა ნერვული დაბოლოებები. 2020 წელი. ინტერნეტი იქნება ხელმისაწვდომი დედამიწის ზედაპირის 85%-ზე, იქნება ექსკლუზიურად უკაბელო და გახდება ბევრად იაფი. პერსონალური კომპიუტერების გამოფრული ძალა გაუთანაბრდება ადამიანისას. 2022 წელი. ამერიკაში და ევროპაში იქნება მიღებული ცვლილებები კანონმდებლობაში, რომლებიც დაარეგულირებს ადამიანებსა და რობოტებს შორის სექსუალურ ურთიერთობას. 2024 წელი. ხელოვნური ინტელექტის ნაწილები გახდება თანამედროვე ავტომობილების აუცილებელი კომპონენტი. ხალხს აეკრძალებათ ავტომობილის საჭესთან დაждდომა, თუ იგი არ იქნება კომპიუტერული დახმარებით აღჭურვილი. 2025 წელი. ტარებადი ელექტრონიკა მიიღებს იმპლანტურ სახეს. ჩვენ ვეცდებით, რომ გავწელოთ სიცოცხლის საშუალო ვასაკი, რასაც შევძლებთ ნანოტექნოლოგიების საშუალებით, რომელსაც ჯერ სახელიც კი არ აქვს. 2028 წელი. ალტერნატიული ენერგიის წყაროები გახდება იმდენად იაფი და ხელმისაწვდომი, რომ გავრცელდება და მისაწვდომი იქნება მთელი მსოფლიოს მასშტაბით. 2029 წელი. ხელოვნური ინტელექტი იმდენად თავისუფლად მოახერხებს თქვენთან საუბარს, რომ იგი ამას გააკეთებს ბევრ სულიერ მოსაუბრეზე უკეთ. $1000 ეკვივალენტის კომპიუტერი იქნება ადამიანის ტვინზე გაცილებით ძლიერი. 2030 წელი. ყველანაირი ტიპის პროდუქციის წარმოება გახდება ბევრად იაფი. 2031 წელი. 3D პრინტერები, რომელთა საშუალებითაც იქნება შესაძლებელი ადამიანის ორგანოების დაბეჭდვა, იქნება ხელმისაწვდომი ყველა დონის საავადმყოფოში. ბევრი ადამიანი სურვილისამებრ გახდება კიბორგი, კომპიუტერული იმპლანტების გამოყენება შესაძლებელი იქნება პირდაპირ ტვინზეც, რაც მისცემს ადამიანს უნარების გამოყენების ბევრად დიდ პოტენციალს, როგორებიც არის მეხსიერების ბევრად გაუმჯობესება, ბევრად უკეთესი რეაქციის სიჩქარე და ახალი ინფორმაციის მიღება. 2032 წელი. აქ ბოლომდე არ მაქვს მოყვანილი, იმიტომ რომ მე კიდე დიდხანს გრძელდება. ვისაც გაინტერესებთ, შეგიძლიათ ჩვენს Facebook-ზე შემობრძანდეთ ან ჩვენს YouTube კანალზე. ეს ვიდეოები სულ ყველაფერი ჩვენ გვაქვს ატვირთული იქ და ასევე მინდა თქვა ერთი რაღაც დავამატო, რომ თქვენ უმეტესობა თქვენგანმა იცით, რომ მე ვმუშაობდი Intel-ში 8 წლის მანძილზე და რეალურად ვიცი, რას ნიშნავს, როდესაც ასეთი კომპანიის დირექტორი და ერთ-ერთი თქვა ტექნიკური დირექტორი ამბობს ამას სულ ყველაფერს ხმამაღლა, ეს უკვე იმას ნიშნავს, რომ კომპანია მზად არის, რომ გამოაცხადოს, რომ ეს ყველაფერი ტექნოლოგია გახდეს მასიურად ხელმისაწვდომი. მათ უკვე ეს სულ ყველაფერი დატესტილი აქვს და კაი ხანია უკვე მე შეიძლება მესამე პროტოტიპიც გქონდეთ, გაუმჯობესებული ვერსიებიც აქვს, მაგრამ უკვე მასიურად ხელმისაწვდომს გახდიან უკვე მას შემდეგ, როდესაც თქვათ მოვადრო და მოვადრო დაახლოებით იმ პერიოდში, რასაც ამბობს რეი კურცველი და მე მგონი, რომ სულ ყველა უნდა შევხვდეთ ამას მომზადებული. კიდევ ერთხელ გიხდით დიდ მადლობას, გვადევნეთ თვალყური და ასევე უახლოეს მომავალში ვაპირებთ, რომ გამოვაცხადოთ კონკურსი, სადაც შეიძლება ყველას მიიღოს მონაწილეობა ასაკის და პროფესიის მიუხედავად. და გვინდა რომ ჩავატაროთ კონკურსი თუ როგორ ვხედავთ
100 წლის შემდეგ 2100 წელს, არ გვინდა 100 წლის შემდეგ, 80 წელს გვეყოფა 2100 წელს, როგორ ვხედავთ, ვისაც ხატვა არ შეუძლია იდეები მოიტანონ და ჩვენი გრაფიკული დიზაინერების საშუალებით მას ხორცს შევასხმოთ და ვიზუალიზაციას გავაკეთებთ. და დანარჩენი შემდგომ განვითარებასაც უკვე გაიგებთ ჩვენი Facebook-იდან სიახლეებს. დიდი მადლობა ყველას, გისურვებთ წარმატებას და დაფიქრდით რა უნდა გავაკეთოთ. ოცდამეერთე საუკუნის სკოლა მოხსენებას გააკეთებს ირაკლი ქაშიბაძე.
მოგესალმებით. მადლობა მოწვევისთვის. ძალიან საინტერესო შეხვედრა, კონფერენცია არის. მომდევნო სპიკერები საუბრობდნენ მნიშვნელოვან და საჭირო თემებზე. ეს არის ჩვენი მომავალი. და რა თქმა უნდა, ეს მომავალი არის გარდაუვალი, ჩვენ უნდა მოემზადოთ ამ პროცესისთვის. მე მოკლედ მოგიყვებით ჩვენ შესახებ. მე წარმოვადგენ კომპანია Future Laboratories. ეს არის საკონსტიტუციო კომპანია, რომელიც მუშაობს ინოვაციების მიმართულებით, კერძოდ ჩვენ ხელს უწყობთ როგორც საქართველოში, ასევე სხვა ქვეყნებში ორგანიზაციებს, მთავრობებს, განათლების სისტემას, თუ როგორ მოახდინოს საკუთარი პროცესების ცვლილება და როგორ მიუსადაგოს იმ გამოწვევებს, რომელიც სოფლიოში მიმდინარეობს. მოკლედ გეტყვით ჩემს შესახებ. მე ადრე მუშაობდი ინოვაციების სააგენტოში, მონაწილეობდი მის დაფუძნებაში და მე 3 წლის განმავლობაში ხელმძღვანელობდი. ჩვენი პროექტები არის ტექნოპარკი საქართველო, სტარტაპ საქართველო და სხვა ის პროექტები, რომელიც იყო მიმართული და არის მიმართული ინოვაციების განვითარებაზე. ძალიან ახლოს ქონდა შეხება ტექნოლოგიურ პროცესებთან, ახლოს ქონდა შეხება იმ გამოწვევებთან, რომელიც სოფლიოში მიმდინარეობს და ზუსტად ამაზე იყო დამყარებული პროცესები, რომელიც კეთდებოდა ინოვაციების სააგენტოში. დღეს უკვე კერძო სექტორში ვარ, 2 წლის კომპანია არის Future Laboratory და ბევრ საინტერესო პროექტს ვახორციელებთ, რომლის შესახებ გიამბობთ. ეს სტარტაპ საქართველოს ერთ-ერთი გამარჯვებულები. ძალიან საინტერესო სტატისტიკა არის, თუ დააკვირდებით, მომდევნო 20 წლის განმავლობაში მოხდება ცვლილებები, რომელიც ტოლფასი არის თავისი მასშტაბით და ტექნოლოგიური მნიშვნელობით იმ ცვლილებებისა, რომელიც გასული 1000 წლის განმავლობაში მოხდა. და რაც ყველა საინტერესო არის, რომ განვითარებადი ქვეყნების 60% სამუშაო ადგილების იქნება მომდევნო 15 წლის განმავლობაში ავტომატიზირებული და ჩანაცვლებული რობოტებით. მაგრამ ეს პროცესი განვითარებულ ქვეყნებში იქნება მცირე, გაცილებით მცირე, 53% ანუ არც ისე მცირე, მაგრამ მაინც დააკვირდით იმ პროცენტულ სხვაობას. და მე ვიფიქრობ თუ რატო არის ესეთი განსხვავება. სტარტაპები, რომელიც ჩნდება უცხოეთში, გლობალურად ცვლიან ჩვენი ცხოვრების დღევანდელობას, ალბათ ყველა იყენებთ ან აქტიურად, ან ნაკლებად აქტიურად Taxify-ს, ყველა ვიყენებთ Facebook-ს და ეს არის პროექტები, რომელიც გაჩნდა და არის პროდუქტი სტუდენტების, რომელსაც შექმნეს ის კოლეჯში, როგორც თავისი გართობის და თვითდამკვიდრების ერთ-ერთი მიზნით. ხოლო შემდგომ ეს გახდა მრავალმილიარდიანი პროცესი, პროდუქტი, რომელიც საბოლოო ჯამში ცვლის ჩვენ ცხოვრებას. პირველი Taxify-ის შემთხვევაში მე მახსოვს, როდესაც ჩვენი მეგობრები, პროგრამისტები იყვნენ მისულები კომპანიასთან 200, ეს არის ტაქსების კომპანია და შესთავაზეს მათ ავტომატიზაცია. უთხრეს, რომ აი ესეთი პროცესები განვითარება მსოფლიოში და მოდი გააკეთე აპლიკაცია. ჩვენ ისედაც კარგად ცხოვრობთო, არ გვჭირდება ეს და ზუსტად 1 წელიწადში ძალიან დიდი პრობლემა შეიქმნა 200-ს და დადგა უკვე გაკოტრების წინაშე, იმიტომ მთლიანად მთელი სტაფი გადადის Taxify-ში და Yandex-ში. ჩვენ ვიცით, ალბათ ბევრმა ვიცით, ბევრმა არ იცით, Airbnb არის იგივე პროექტი, ანუ იგივე პრინციპით მომუშავე პროექტი სტარტაპი, რომელიც უკვე კონკურენციას უწევს დიდ სასტუმროებს. ხო, ანუ თქვენ შეგიძლიათ თქვენი ბინა აქციოთ სასტუმროდ. და დღეს თბილისში ბევრი ადამიანი შოულობს ასე ფულს, უწევს კონკურენციას დიდ სასტუმროებს, მაგრამ არც ერთ ფიზიკურ სასტუმროს არ ფლობს. ბევრი იყო საუბარი ხელოვნურ ინტელექტზე, სანდროს მიერ ძალიან საინტერესო პრეზენტაცია იყო წარმოდგენილი. კი, დღეს იურისტებს ძალიან უჭირთ სამსახურის პოვნა ამერიკის შეერთებულ შტატებში, იმიტომ რომ IBM-ის ხელოვნური ინტელექტი, IBM Watson-ი რა თქმა უნდა, ჯერ მარტივ რუტინულ ნაწილში, მაგრამ უკვე უწევს კონკურენციას დამწყებ იურისტებს. ანუ თუ გახსოვთ და ეხლაც არის ეს ტენდენცია, ბევრი სკოლა დამთავრებული ბავშვი აბარებს იურიდიულზე. და ამაზე უნდა ჩვენს უთხრათ, თვითონაც უნდა დაფიქრდეს რა შეიძლება მოხდეს მომავალში. იყო ნახსენები 3D პრინტერები, რომლებიც ბეჭდავენ სახლებს, არის უკვე 3D პრინტერები, რომლებიც ბეჭდავენ საჭმელს, ერთ-ერთი მაგალითი 3D პრინტერი, რომელიც შოკოლადის, ესე ვთქვათ, ობიექტებს ბეჭდავს. მოკლედ, ეს არის სტატისტიკა. 20
წამყვან ქალაქში სტარტაპ ეკოსისტემის განვითარების ნაწილში არის კონცენტრირებული 65,000 სტარტაპი. ანუ კარგად დავაფიქრეთ, რას ნიშნავს სტარტაპი. სტარტაპი არის ეს პროექტი, რომელიც მიმართული არის გახადოს ჩვენი ცხოვრება უკეთესი და დღეს სტარტაპები უკვე უწევენ კონკურენციას ქვეყნების ეკონომიკებს. და სხვადასხვა ქვეყნები უკვე ირჩევენ და ასე ვთქვათ, აწესებენ ახალ თანამდებობებს. დანიაში მაგალითად დააფუძნდა ესეთი ახალი თანამდებობა Digital Ambassador, რომელიც პასუხისმგებელია მხოლოდ ტექნოლოგიურ კომპანიებთან საურთიერთობად. ანუ, ნახეთ, 65,000 სტარტაპი არის მიმართული იქითკენ, რომ შეცვალოს ჩვენი ცხოვრების ჩვეულებრივი წესები, გახადოს ის უფრო მარტივი, გაუმჯობესოს ის და ეს ტენდენცია სულ უფრო და უფრო ვითარდება. არის გამორიცხული და განცალკევებული საქართველო. ნუ გონია, რომ ეს არ ხდება საქართველოში. ამაზე იყო საუბარი მეოთხე ინდუსტრიული რევოლუციის ფარგლებში, სხვა მიმართულებით ეს იგრძნობა უკვე და TBC არის ერთ-ერთი კარგი მაგალითი. მიუხედავად იმისა, რომ ზდიან ოფისების რაოდენობას, მაგრამ მაინც ძალიან აქტიურად მუშაობენ ციფროვიზაციაზე, ანუ გაციფრულებას თავისი პროცესების და შემცირებაზე ადამიანების, რომელიც დასაქმებულები არიან მათ ოფისებში. ასე რომ, ბევრი ვინც აპირებდა ბანკში მუშაობის დაწყებას, იმიტომ რომ ეს სტაბილური სამსახურია, კარგი ხელფასია, სამწუხაროდ ცოტა ხანში მათ ემუქრებათ უმუშევრობა. ისევ იურიდიული მომსახურება, ლობოტი, ხო, ანუ პარკირების ჯარიმების ავტომატიზაცია მოხდა უკვე ამ ბოტის საშუალებით და შეგიძლიათ დაიწყოთ დავა სამსახურებთან, რომელსაც გაჯარიმებენ უკვე აი ამ სისტემის მეშვეობით. ძალიან საინტერესო არის ის, თქვენ უმეტესწილად როგორც ვიცი, ბრძანდებით მასწავლებლებები და ამჩნევთ იმას, რომ თაობა შეიცვალა. სულად ახალ თაობასთან გვიწევს, თქვენ გიწევთ კომუნიკაცია ჩვენც. ეს არის თაობა, რომელიც სანამ ისწავლიდა ლაპარაკს, მანამდე ქონდა ურთიერთობა კომპიუტერულ ტექნოლოგიებთან. ხო, ყველას გვაქვს ეს გამოცდილება, ბავშვი ჯერ მობილურს ართმევს შობილს, იქ უკვე ერკვევა, შედის YouTube-ზე, უყურებს ვიდეოებს და მერე იწყებს ლაპარაკს, ჩემ ბავშვები ესე იყვნენ. მათ აქვს სრულად განსხვავებული კომუნიკაციის სტრუქტურა და სისტემა. აღქმის სისტემაც სულ სხვანაირი აქვთ. ანუ ის რაც როგორც იყო ადრეული თაობები, მილენიალები და სხვა თაობები, ანუ თაობა Z-ის შემთხვევაში ისინი განსხვავებულად აღიქვამენ ინფორმაციას. ეს არის ვიზუალური ინფორმაცია, ეს არის მოკლე შეტყობინებები და მათ არ უყვართ კითხვა, სამწუხაროდ. და ახალი თაობა გახდა მეტად დამოუკიდებელი. დღეს ის უკვე ნაკლებად და უფრო ნაკლებად მიმართავს შობელს, თუ რამე სჭირდება, რამე შედის YouTube-ში და იქ ნახულობს რაღაც ვიდეოს, რჩევებს, თუ როგორ გადაწყვეტს პრობლემა. მეც მქონია ესეთი შემთხვევები, როდესაც რაღაცა პრობლემა იყო სახში და აი მამა თურმე აი ეს მეთქი საიდან იცი YouTube-ში ვნახე. ჩვეული პროცესი არის. და დამსაქმებელიც იცვლება. გამომდინარე ამ ცვლილებებისა, დამსაქმებელს უკვე არ ჭირდება 5 დიპლომის ან 3 დიპლომის, 2 დიპლომის მქონე ადამიანი, იმიტომ რომ ბიზნესი მუშაობს ცვალებად სამყაროში. მას სრულად განსხვავებული ადამიანი ჭირდება. ეს არის ადამიანი, რომელიც სწრაფად ერგება ცვლილებებს. ეს არის კრეატიული, მულტიფუნქციური ადამიანი და ადამიანი, რომელსაც შეუძლია ექსტრემალურ პირობებში მუშაობა. ხო, აი ის რომ ჩვენ გვჭირდებოდა ბეჯითი ადამიანი, ის რომელიც შეასრულებდა დავალებებს, დღეს ესეც იცვლება, ანუ მოდის უფროსი და გეუბნება, მითხარი შენ რა გავაკეთო და არა შენ გააკეთე მე რასაც გეუბნები. ასე რომ ამ კუთხითაც მიდის ძალიან დიდი ცვლილებები. მოგეთ, ცვლილებები გველოდება. ცვლილებები უკვე ხდება და თავისთავად ჩვენს უნდა შევიცვალოთ. არსებობს ესეთი ხუმრობა, თუ იარსებდა დროის მანქანა და მე-19 საუკუნიდან გადმოვიყვანდით ადამიანს ჩვენს დროში. დანამდვილებით ის ამოიცნობდა მხოლოდ ერთ დაწესებულებას, ეს არის სკოლა. იმიტომ რომ მხოლოდ დაფები შეიცვალა და მწვანე ფერის გახდა. დანარჩენი სკოლებში არაფერი არ შეცვლა. სამწუხაროდ განათლების პროცესი, რომელიც მიმდინარეობდა მეორე ინდუსტრიული რევოლუციის ფარგლებში, გრძელდება, იმიტომ რომ
გონია რომ ჩვენ გვჭირდება ისევ ესეთი ადამიანები და ჩვენ ესეთი ადამიანები სამწუხაროდ აღარ გვჭირდება. აი რისთვის იყო პროცესი თუ შეადარებთ აი ამ ორ სურათს ხო ანუ უნდა მოხდარიყო აგრარული საზოგადოებიდან გადამზადება სწრაფი პროცესით ადამიანების და ეს ადამიანებს ამ ადამიანებს უნდა დაეწყოთ კონკრეტული დავალებების შესრულება უნდა ჩუმად მჯდარიყვნენ ნაკლებად უნდა ეფიქრათ და კონკრეტულ რუტინულ სამუშაოს შეესრულებინათ. ზუსტად ამასე იყოს მორგებული სისტემა და სამწუხაროდ ეს სისტემა დღემდე გრძელდება სკოლებში. და საბოლოო ჯამში რას ვაკეთებთ ჩვენ სკოლებში, ჩვენ ვამზადებთ ბავშვს გამოცდებისთვის და არა ცხოვრებისთვის. ეს ბავშვი სკოლაში ცხოვრებისთვის არ ემზადება. ნუ, იმიტომ რომ ხდება ეს პროცესი, საბოლოო ჯამში ეს თქვენთვის ნაცნობი სურათი არის, ხო? ანუ, აი ესეთი ბავშვი არის დღეს სკოლაში. რა არის დღეს მნიშვნელოვანი? იყო საუბარი ამაზე 21 საუკუნის უნარები. დღეს 21 საუკუნის უნარები ხდება გადამწყვეტი იმაში თუ რამდენი წარმატებული იქნება ბავშვი. ნახოთ თუ რა აქვს სოფლიო ეკონომიკურ ფორუმს ჩამონათვალი იმ უნარების თუ რა იქნება და რა გადაწყვეტავს ბავშვის წარმატებულობას, ადამიანის წარმატებულობას ეს არ ეხება მხოლოდ ბავშვს, ეს ეხება ყველა ასაკის ადამიანს. ხო, აი ნახეთ, კომპლექსურ პრობლემებზე მუშაობის უნარი. კრიტიკული აზროვნება, კრეატიულობა, ნახეთ, ემოციური ინტელექტი. ხო, აი ძალიან საინტერესო ესეთი ნიუანსია, ესეთი უნარი არის, რომელიც სხვადასხვა ქართველებს აქვს, მაგრამ ეს არ არის მხოლოდ როდესაც ჩვენ სხვას ელაპარაკები კარგად. არამედ ეს არის რომ შენ შეგიძლია ამოიცნო სხვის ემოციებიც და ჰარმონიულობა შექმნა, ანუ ჰარმონიულობა შექმნა ორგანიზაციაშიც. კოგნიტიური მოქნილობა, მოლაპარაკების უნარები, კოორდინაცია სხვებთან და ასე შემდეგ. მოკლედ, ეს არის ის, რაც დღეს ჭირდება ადამიანს. და სხვა დანარჩენის შესწავლა და ცოდნის მიღება უკვე ძალიან მარტივია სამწუხაროდ. დღეს უკვე ინტერნეტში ყველაფრის სწავლა შეგიძლია. შეგიძლია მიიღო ნებისმიერი სახის ცოდნა, ნებისმიერი სახის განათლება, უამრავი უნივერსიტეტი შეიქმნა ონლაინში, მათ შორის სასკოლო განათლების ნაწილშიც და ამას ყველაფერს აიკითხავ ინტერნეტში. კიდე ერთი მომენტი. არასწორობს ბავშვი, რომელიც არ შეიძლება გამითარდეს გარკვეული მიმართულებით, რომელიც, ანუ, არანიჭიერი ბავშვი არასწორობს. არასწორობს არაკრეატიული ბავშვი, არასწორობს ბავშვი, რომელსაც რაღაცის მიღწევა არ შეუძლია. ეს არის ბოლო დასკვნები, იგივე სამეცნიერო დასკვნები ნეიროპლასტიურობასთან დაკავშირებით, ტვინის ნეიროპლასტიურობასთან დაკავშირებით, სადაც ცხადად უკვე ამბობენ მეცნიერები, რომ ტვინი განცდის ტრანსფორმაციას აქტიური მუშაობის შედეგად და ნებისმიერი უნარის ესე ვთქვათ ათვისება არის შესაძლებელი. მათ შორის იზრდება, ანუ იცვლება სტრუქტურა ტვინის და მათ შორის იზრდება ის ესე მოცულობაშიც. მაგრამ როგორც ყველა უნარი, ქუთაისის მაგალითი ალბათ გახსოვთ, სადაც ცურას ასწავლიდნენ თეორიულად, ხო? ანუ მე არ გისურვებთ ანუ არავის რომ ცურვა ასწავლოს ბავშვს თეორიულად და მერე შევიდეს ბასენში, ხო? ანუ ეს შეუძლებელი არის. ამიტომ როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ უნარებზე, მათი სწავლება შეუძლებელია იმ პრინციპით, ანუ თეორიული პროცესით მისი სწავლება შეუძლებელია. და რა გამოვიყენოთ ამ შემთხვევაში, ხო? ანუ თურმე მეთოდიკები არსებობს, მეთოდიკების შესახებ ჩვენ გვსმენია, მაგრამ ჯერ არ ვიყენებთ აქტიურად და ეს არ არის მხოლოდ საქართველოს პრობლემა დგას მთელ მსოფლიოში, ამერიკის შეერთებულ შტატებშიც, ევროპაშიც, სხვა ქვეყნებში. ხო, ანუ ერთი მომენტი სანამ გადავთ უკვე ამ მეთოდიკის დასახელებაზე, ანუ ეს არის ედგარ დეილის დამახსოვრების კონუსი, ანუ ჩვენ ვხედავთ რომ ლექციების შედეგად თუ რა კოეფიციენტია ინფორმაციის დამახსოვრების. ესეც რეალობა არის და ვხედავთ სად ვახცევთ 75%-ს, სად ვახცევთ 90%-ს და ანუ შესაბამისად მეთოდიკა, რომელიც ჯერ კიდევ 100 წლის წინ შეიქმნა, მაგრამ არ ჭირდებოდათ, რადგან არ ჭირდებოდა მსგავსი ტიპის ადამიანები არავის, ჭირდებოდათ hard worker-ები.
ჯონ დუი ჯერ კიდევ 100 წლის წინ ამბობდა, რომ გაცილებით უფრო ეფექტური არის სწავლება კეთებით, სწავლება სოციალური ინტერაქციით და ეს ყველაფერი უნდა დაინერგოს სასწავლო პროცესში. იყო რამოდენიმე სკოლა მათ შორის გაკეთებული, მაგრამ ეს არ აწყობდა იმ დროინდელ არც ერთ ეკონომიკას, იმიტომ სხვა პრინციპები იყო საჭირო. დღეს ისე ხდება აქტუალური, იმიტომ რომ წინამ შემთხვევაში 60% იქნება ჩანაცვლებული რობოტების მიერ. რა არის პროექტებზე დაფუძნებული სწავლება? ანუ ჩვენ ვაკეთებდით ანალიზს ბევრი სკოლის. ბევრ სათამაშოს გონია, რომ ეს როდესაც გააკეთებ ბავშვებთან რაღაც გასვლით ღონისძიებას, გააკეთებ რაღაც პლაკატებზე ამობეჭდავ სურათებს, ეს არის პროექტი. ეს ესე არ არის. ეს არის ძალიან კომპლექსური პროცესი, რომელიც მოიცავს ყველა ამ ეტაპს, ხო, სადაც საბოლოო ჯამში ჩვენ ვიღებთ როგორც თეორიული ცოდნის ათვისებას, ასევე 21 საუკუნის უნარების მიღებასაც. ეს არის პროცესი, როდესაც ბავშვი ათვისნობიერებს, რატო ასწავლიან მათემატიკას და არა იმიტომ, რომ მაღაზიაში არ მოატყუონ და ასე შემდეგ. ანუ საბოლოო ჯამში რაღაცა ღირებული უნდა შეიქმნას პროექტული სწავლების დროს. და არა მხოლოდ პლაკატი, რომელსაც გავაკრავთ სკოლის დერეფანში. თავისთავად აქ არის ბევრი მოდული, ბევრი მნიშვნელოვანი ეტაპი და ეს ეტაპი საბოლოო ჯამში ქმნის იმ 21 საუკუნის ადამიანს, იმ უნარებით, იმ ელემენტებით, რომელიც მას პასიური მსმენელისგან გარდაქმნის უკვე აქტიურ შემოქმედ ადამიანად, რომელიც ჭირდება დღევანდელ დროს. რა თქმა უნდა, არის საჭირო სკოლებში დაინერგოს კომპლექსური მიდგომა. და ჩვენ გვექნება საუბარი თუ რას ვაკეთებთ ამ მიმართულებით. ძალიან საინტერესო უკვე განხორციელებული პროექტები გვაქვს. მოგეთ იმისათვის, რომ ეს ყველაფერი განხორციელდეს, არის საჭირო, რომ ვასწავლოთ აუცილებლად მომავლის პროფესიები. საჭიროა, რომ დავაფიქროთ ბავშვები, ეს მომავლის პროფესიები, რომ არა მხოლოდ ისევ შემსრულებელი გახდეს ბავშვი, არამედ შემოქმედიც, ანუ როგორ კომერციალიზაცია მოახდინოს ამ პროცესის. უნდა იყოს ამის შესაბამისი სივრცე, მეთოდიკა სწავლების და, რა თქმა უნდა, 21 საუკუნის უნარების ათვისება. ეს არის ჩვენი ერთ-ერთი პროექტი, ძალიან საინტერესო, ძალიან ვფიქრობ წარმატებული და ჩვენ მოგწევს ეს პროექტი, რომელიც განხორციელდა ევროპულ სკოლაში. გვესიამოვნო, რომ რამოდენიმე დღის წინ ევროპულ სკოლას სტუმრობდა ესტონეთის ელჩი და როდესაც დაათვალიერა ეს სივრცე, გაიგო თუ რა კეთდება ევროპულ სკოლაში ამ მიმართულებით. თქვა, რომ ჩვენ ესეთი ესტონეთში არ გვაქვს. ანუ როდესაც საუბრობთ, რომ აი ესტონელებისგან ვსწავლობთ, ანუ ჩვენ შეგვიძლია რაღაცები ვასწავლოთ თურმე. ეს არის პროცესი და მადლობა ევროპულ სკოლას, რომ თვითონ ესეთი მიზნები აქვთ. გაათვითცნობიერეს მიუხედავად იმისა, რომ აქვთ IB ესე თქვა სწავლების პროცესი, აქვს ამერიკული სკოლაც, ქართული მიმართულებაც, მაგრამ დაინახეს, რომ რეალურად არის გარკვეული ელემენტები, რომელიც საჭიროა რომ დაემატოს, საჭიროა რომ გაძლიერდეს ეს საკითხების და გახდეს იმის ჰარმონიული, რაც არის გამოწვევებული მსოფლიოში. ეს არის სამრეწველო ინოვაციების ლაბორატორია, ფაბლაბი, რომელიც სკოლაზე ორიენტირებული არის. მასში ხდება STEM სწავლების ინტეგრირება, ასევე ხდება 21 საუკუნის უნარების განვითარება და მათ შორის მეწარმეობის entrepreneurship-ის სწავლება. ეს არის კომპლექსი აპარატურის, პროცესების, კურიკულუმის და ჩვენმა კომპანიამ დაამუშავა მათ შორის სასწავლო კურიკულუმები და მოახდინა მათი ინტეგრაცია პირველიდან მე-12 კლასის ჩათვლით და უკვე მომავლის პროფესიები წარმატებულად ისწავლება ევროპულ სკოლაში. ეს არის ინდუსტრიული რობოტოტექნიკა, ეს არის ელექტრონიკა, პროგრამირებაც, სხვა მიმართულებები და ჩვენი ურთიერთობის ფარგლებში მუდმივად ეს საკითხები განვითარდება, გაძლიერდება და უფრო ეფექტური დროსთან შესაბამისი სპეციალობების შესწავლა მოხდება. თქვენ ხედავთ, როგორ ბავშვები უკვე არიან ჩართულები და სწავლობენ სამგანზომილებიანი ციფრული ჩარხების გამოყენებას, როგორ სწავლობენ ინდუსტრიულ რობოტების გამოყენებას და ზუსტად ეს რობოტები ჩაანაცვლებენ
წარმოებაში ადამიანს. და ეს არის ყველაფერი მიბმული ეროვნულ სასწავლო გეგმასთან, მიბმული არის STEM განათლებასთან და უკვე თვითონ ფიზიკის მასწავლებელიც, მათემატიკის მასწავლებელიც აღნიშნული ინფრასტრუქტურის გამოყენებით სწავლობს და ახორციელებს თავისი, ასე ვთქვათ, სასწავლო პროგრამის ინტეგრაციას უკვე თუ როგორ მოახდინო ამის გამოყენება რეალურ ცხოვრებაში. კიდევ ერთი ძალიან საინტერესო მაგალითი ჩვენი პროექტის, ეს არის სკოლა ბაქსუდი. ბაქსუდში განხორციელდა ასევე პირველად საქართველოში ღია საკლასო ოთახის პრინციპი, ანუ იქ სადაც არ არის კედლები, იქ სადაც შეუძლია ბავშვს გადაადგილოს მაგიდები, შეცვალოს ყველაფერი, ანუ თავიდან იყო ცოტა არა ორდინალური და არა, ესე ვთქვათ, არატიპიური რეაქციები ბავშვების მხრივ, ანუ როდესაც ერთი კლასი ზის ერთ მხარეს, მეორე კლასი, მეორე მხარეს არის გამჭვირვალე კედლები, ანუ რეალურად ხდებოდა მათი ვიზუალურად კომუნიკაცია და მაგრამ თანმიმდევრულად ეს პროცესი იცვლება. ანუ ის უნარი, რომელსაც ჩვენ საუბრობდით, კოგნიტიური მოქნილობა, ის თუ ბავშვი მოერგოს სხვადასხვა გარემოს, მოვლენებს, ამას მნიშვნელოვნად ხელს უწყობს. ბაქსუდი მუშაობს სხვა დიდ პროექტზე, ანუ დაგეგმილი არის, რომ მთლიანად ახალი შენობა სკოლის აშენდეს, სადაც არ იქნება კლასები. ეს არის ძალიან თამამი და საინტერესო კონცეფცია და ძალიან საინტერესო იქნება, როდესაც ფუნქციონირებას და ბავშვი შევა უკვე ისეთ სკოლაში, სადაც არ არის ტიპიური კლასები. ჩვენი ასევე საყვარელი პროექტი უკვე საჯარო სკოლაში განხორციელდა. მიუხედავად იმისა, რომ არ არის იქ ტექნოლოგიური განვითარება, მიუხედავად იმისა, რომ სკოლას არ აქვს ისეთი რესურსები, ჩვენ მაინც გადავწყვიტეთ, რომ დავეხმაროთ ამ სკოლას, ასევე ვნახოთ თუ რამდენად შესაძლებელია ახალი მეთოდიკების დანერგვა საჯარო სკოლებში და ფიქრობთ, რომ ეს პროცესი წარმატებულად შევასრულეთ. ეს იყო ძალიან დიდი ჩართულობა ბავშვების, მშობლების, ინტერაქცია გარესამყაროსთან, სტუმრობა არასამთავრობო ორგანიზაციებში, გუნდური მუშაობა, ნახეთ როგორ შეიცვალა თვითონ კლასის სტრუქტურა, ხო? ანუ ჯერ პირველი შეხვედრა იმდენად მოეწონათ, რომ სულ ეუბნებოდა მასწავლებელს, რომ მას თუ შეიძლება კიდე ესეთი განლაგებით ვიმუშაოთ, ვილაპარაკოთ, ვისწავლოთ და შედეგები იყო გასაოცარი, ანუ ის თუ როგორ მოამზადეს პრეზენტაციები, როგორ გამოუშვეს უკვე სასარგებლო მასალა, ანუ ბუკლეტების სახით და საიტის სახით და უკვე შედეგი იყო მიმართული იმისაკენ, რომ სხვა ადამიანებს გააცნონ კონკრეტულად თუ როგორ შეიძლება ჩვენი გარემოს გაუმჯობესება, იგივე ნარჩენების მართვის საშუალებით. ჩვენი კომპანია აქტიურად აპირებს ამ მიმართულებით სასერტიფიკაციო კურსების განხორციელებას. თუ თქვენ იქნებით დაინტერესებული, ჩვენ გვაქვს ამის შესაბამისი პროცესები, საიტზეც იქნება განთავსებული ინფორმაცია და ბოლოს მინდა ასევე შევეხოთ ჩვენ სხვა პროექტებს, რომელსაც არა მარტო საქართველოში ვაკეთებთ. მოლდოვაში ვეხმარებით 3 ტექნოლოგიურ პარკის შექმნას და ერთ-ერთი არის მათ შორის უნივერსიტეტის ბაზაზე 6000 კვადრატული მეტრი, იქაც არის ორიენტირებული მაქსიმალურად ინდუსტრიების განვითარებაზე ეს პროექტი და უშუალოდ ინოვაციური ინფრასტრუქტურა. ჩვენი პირველი პროექტი ასევე უნივერსიტეტში განხორციელდა, ეს არის საქართველოს უნივერსიტეტის შენობა, სადაც პირველად დაინერგა ტექნოლოგიების ტრანსფერის ცენტრი, სტარტაპ აქსელერატორი და ალბათ ხსმენიათ სტარტაპ ფექტორის შესახებ ის წარმატებულად ახორციელებს სტარტაპების და საუნივერსიტეტო სტარტაპების დასს და ჩართვა სტუდენტების ამ პროცესში. და ბოლოს მინდა დავასრულო კონფუციის სიტყვებით, ანუ ჩვენ უნდა ვიყოთ მიმართული იქითკენ, რომ შევქმნათ გარემო, რომელიც არა მარტო ხვალ, ზეგ, არამედ 100 წლის განმავლობაში მოგცემს შედეგებს. და ეს შედეგები იქნება, რომ ჩვენ უნდა გადაიხედოს სწავლების პრინციპები, დაინერგოს ახალი მეთოდიკები და ამაში ჩვენს დიდი სიამოვნებით მიიღეთ მონაწილეობას. ძალიან გვიხარია, რომ ამ სექტორში ჩავერთვით. დიდი მადლობა, წარმატებებს გისურვებთ.
ანუ ეხლა ჩვენ შეგვიძლია დავისვენოთ შესვენების შემდეგ იწყება პარალელური სესიები, ვისაც არ აგირჩევიათ პარალელური სესიები, შეგიძლიათ მობილური ტელეფონების საშუალებით შეხვიდეთ კონფერენციის ვებგვერდზე და აირჩიოთ როგორც დღევანდელი, ისე ხვალინდელი პარალელური სესიები. ერთი პარალელური სესია დარჩება საკონფერენციო დარბაზში აქ, დანარჩენი ორი იქნება მესამე სართულზე, 3-2 და 3-3 ოთახი. ასევე პარალელური სესიის შემდეგ გვექნება ტექნოლოგიების გამოფენა მეოთხე სართულზე.